დილა მშვიდობის დღეს ქართული რადიოს დღეა. განსაკუთრებით ულოცავ ამ დღეს ჩვენს პარტნიორებს რადიო ჰერეთი, რომელიც მაუწყებლობს 102 და 8 FM-ზე, ასევე რადიო თბილისი 93 და 5. ბოლო პერიოდში ამ აწუყვე რადიო ჰოლდინგის ასე ვთქვათ შემადგენლობაში შევიდა კიდევ ერთი ვებ რადიო, რადიო რილექსი. მე წარმატებებს ვუსურვებ რამაზ სამხარაძეს და მის გუნდს, ასევე ულოცავ მის კოლეგებს, მის პარტნიორებს და ულოცავ მის კონკურენტებსაც. პატივია მიულოცოთ ჩვენს კოლეგებს საზოგადოებრივ რადიოში დღევანდელი დღე. საქართველოს საზოგადოებრივ რადიო ერთ-ერთი უძველესი რადიო გახლავთ ევროპაში და პირველი ცხადია საქართველოში. იგი შეიქმნა სხვათა შორის მოსახლეობის დაფინანსებით, თავისი არსით იგი თავიდანვე საზოგადოებრივ მაუწყებელს წარმოადგენდა. საზოგადოებრივმა რადიომ დიდი წვლილი შეიტანა საზოგადოების ცხოვრების და ცხოვრების ფორმირებაში და ზოგადად ქართული კულტურის განვითარებაში. აწლეულების განმავლობაში ის გახდა ერთადერთი ქართული ელექტრონული მედია საშუალება. საზოგადოებრივი რადიო ფლობს უნიკალურ აუდიო ფონდს, რომელიც ჭეშმარიტად ეროვნულ სიმდიდრეს წარმოადგენს. ეს ყველაფერი ჯერ კიდევ 1925 წელს ნავთლუღში 120 მეტრიანი სამხედრო რადიო ანძის აღმართვით დაიწყო, რომელიც 300 კილომეტრის რადიუსით მოქმედებდა. აქვე ამოქმედა ნახევრად კუსტარული სამოუწყებლო რადიოსადგური, საიდანაც 1925 წლის 21 მაისს საცდელი რადიო გადაცემა განხორციელდა. მსახიობ შემსრულებლები იყვნენ სადგურის ტექნიკური პერსონალი, რომლებმაც რადიო ტელეფონით გადასცეს სიმღერა, მუსიკა და საუბარი. ფართო აუდიტორიისთვის განკუთვნილი საცდელი მაუწყებლობა დაიწყო 23 მაისს, სწორედ ეს დღე ითვლება ქართული რადიოს დაბადების დღედ. რადიოს ოქროს ფონდის უძველესი ჩანაწერი კი 1914 წლით თარიღდება. ამ უნიკალური ჩანაწერის აღმოჩენა და გადარჩენა ქართული რადიოს მაშინდელი ხელმძღვანელის აკაკი ძიძიგურის დამსახურება გახლავთ. მოკლედ რადიოებს და ჩვენს პარტნიორებს უყურადღებოდ ნამდვილად არ დავტოვებთ. ამ თემას აუცილებლად მიუბრუნდებით, მაგრამ მოდი დღევანდელ კიდე სხვა ამბებსაც მივხედოთ. ეროვნული ბანკის ინფორმაციით მიმდინარე წლის აპრილში საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკების წმინდა მოგება აპრილში 37.6 მილიონი ლარი შეადგინა, რაც 33 მილიონი ლარით ნაკლებია გასული წლის აპრილის მაჩვენებელზე. იანვარ-აპრილში ჯამში კომერციული ბანკების მოგება 295 მილიონი ლარია, რაც 115 მილიონი ლარით მეტია 2016 წლის იანვარ-აპრილის მონაცემებზე. ამასობაში კი EBRD, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი, საქართველოში მესამე მსხვილი ბანკის შემოსვლის შესაძლებლობას პრინციპში დადებითად აფასებს, თუმცა მიიჩნევს, რომ ამის შესაძლებლობა დღეს ნაკლებია. EBRD-ის რეგიონალური წარმომადგენელი ბრუნო ბალვანერა ამბობს, რომ ამ დღეს არსებულ ორ მსხვილეს ბანკს ბაზარზე უკვე საკმაოდ მსხვილი წილი აქვს დაკავებული, რაც ახალი ბანკის შემოსვლას შესაძლებლობას უზღუდავს. ამონარიდი აგერ ვნახოთ კიდევ ბარემ ბრუნოს გამოსვლიდან EBRD საქართველოში სტაბილურ საბანკო სექტორს უკვე წლებია მხარს უჭერს. 2008 წელს გლობალური ეკონომიკური კრიზისისა და რუსეთთან კონფლიქტის დროს საკმაოდ დიდი წნეხი იყო საბანკო სექტორზე. ამ დროს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა ორი ქართული ბანკის კაპიტალიზაცია შეუწყო ხელი, TBC-სა და საქართველოს ბანკის. დღეს ბაზარზე ორი მსხვილი და რამდენიმე მცირე ზომის ბანკია. ვფიქრობ, რომ ბაზარზე არის ადგილი მესამე მსხვილი ბანკისთვისაც, თუმცა ვერ ვხედავ ამ მცირე ბანკების კონსოლიდირების შესაძლებლობას. ჩვენ მივესალმებით და მივესალმებოდით კიდევაც ერთი მსხვილი ბანკის შემოსვლას და გამოჩენას ბაზარზე, თუმცა მას გაუჭირდება ბაზარზე შემოსვლა, რადგან ამ ორ ბანკს უკვე საკმაოდ მსხვილი წილი აქვთ დაკავებული საბანკო ბაზრის მიმართულებით, აცხადებს ბრუნო ბალვანერა. ამასობაში მოდი გადავხედოთ, რაში დაიხარჯა ჩვენი ქვეყნის თანხები, კონკრეტულად რომელ პროდუქციაზე, რომლის იმპორტირებაც მოხდა პირველ 4 თვეში უკაცრავად, ანუ საუბარია პროდუქციაზე, რომლის შემოტანა მოხდა საქართველოში. Forbes-მა გუშინ საკმაოდ საინტერესო ანალიტიკა გამოაქვეყნა 2017 წლის იანვარ-აპრილში საქართველოში იმპორტირებული პროდუქციის ტოპ-10-ში პირველი ადგილი ნავთობმა და ნავთობპროდუქტებმა დაიკავა 180 მილიონი დოლარი.
ეს არის თანხა, რომელიც გავიდა საქართველოსდან ამ პროდუქციის შესაძენად და იგი მთელი იმპორტის 7.8% შეადგენს. წინა წელთან შედარებით იმპორტირებული ნავთობის ღირებულება 45 მილიონი დოლარით გახლავთ გაზრდილი. მეორე ადგილზე არის ბუნებრივი აირი 158 მილიონი დოლარით, მესამე ადგილზე კი მსუბუქი ავტომობილების იმპორტი 155 მილიონი დოლარი. თუმცა გასულ წელთან შედარებით ესეც შემცირებულია. მოკლედ სხვადასხვა კლასიფიკატორების და სხვადასხვა ჯგუფების მიხედვით ამაზე უფრო დეტალურად გალტენ ტაგარტის ანალიტიკოსთან ეკონომისტი ევა გოცირიძე გაგვესაუბრება. ბატონო? ევა უკაცრავად უმეშლება მე მოპატიეთ. ჩემი უსაყვარლესი ევა გოცირიძე გაგვესაუბრება. ევა ბოჭორიშვილი გაგვესაუბრება ამ თემასთან დაკავშირებით და ევას გარდა კიდევ გვყავს სტუმრები და მოდი ბარემ ვნახოთ გადაცემის თემების და სპიკერების ანონსი. 23 მაისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ თეიმურაზ მურღულია განათლების მინისტრის მოადგილე, ევა ბოჭორიშვილი გალტენ ტაგარტის ეკონომისტი, გოგა მერიქიძე გალტენ ტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი, მაია სიდამოიძე პროთრეულ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი და ჩიცაგურიას საქართველოს რკინიგზის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი მასპინძლებს. გოსტუმრება ოთარ ანთია, აწარმოო საქართველოს მეწარმეობის განვითარების დეპარტამენტის უფროსი ახალ ბენეფიციარს გაგვაცნობს. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტევ პირველზე. რა თქმა უნდა ევა ბოჭორიშვილზე ვსაუბრობდი, რომელიც რამდენიმეჯერ მოვიხსენიე სხვა გვარის მიმართულებით. კარგი, დაუბრუნდეთ ჩვენს მიმდინარე თემებს, იმედია სხვა არ მერევა არაფერი, მიუხედავად იმისა, რომ ვცდილობ მაქსიმალურად სუფლორის გარეშე ვიმუშაო დილაობით, ეთყობა მაინც უნდა დაუბრუნდე აპრობირებულ მეთოდებს. პრეზიდენტი ტრამპი ჩავიდა ისრაელში და სხვადასხვა აეროპორტშივე გამოეხმაურა ჩვენს გუშინდელ სატელევიზიო ლიდს პროტოკოლის სამსახურთან დაკავშირებით. პრემიერ-მინისტრი ნეთანიაჰუს თანდასწრებით იგი აქტიურად განიხილავს თემას, საერთოდ რა ჯანდაბაა ეს პროტოკოლიო და საერთოდ თუ იცი ეს რა ჯანდაბაა ეს პროტოკოლი, მიმართავს ბიბი ნეთანიაჰუს. კაცმა არ იცის, პასუხობს ისრაელის პრემიერ-მინისტრი და შემდეგ მორჩილად და უსიტყვოდ ეთანხმებიან და შესაბამისი სამსახურის წარმომადგენელს და ალბათ პროტოკოლის და დგებიან რიგში, თუმცა ეს გადაპალაპარაკება, რომელიც ძალიან კარგად აიღო შესაბამისმა კამერებმა, აშკარად ჩანს, რომ პროტოკოლის სამსახურთან დაკავშირებით ტრამპს გამოყვა რაღაცები ერიადიდან. მოკლედ ასეა ჩემო გიორგი, ისევ ჩემ მეგობარს გიორგი მირცხულაოს მიმართავ, იმედია ეს კადრები დაგარწმუნებს, თუ რა ხარისხით ადევნებს თვალყურს ტრამპის ადმინისტრაცია ჩვენს ყველა განცხადებას და მათ შორის გუშინდელი მისი პროტოკოლის მუშაობის, სამსახურის მუშაობასთან დაკავშირებით. ტყუილად საქმიან დილაში არაფერი არ ითქმება და იმედია ეს ყველაფერი ჩვენ დასტურად მიიღე. წარმატებულ დღეს უსურვებ ყველა ჩვენს მაყურებელს, რადიო მსმენელს. იმედია ანა ლაპიაშვილი ტრადიციულად შემახსენებს რაიმე თუ არ გამომრჩა, თუმცა რაღა უნდა გამომრჩენო და თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ევა ბოჭორიშვილი რამდენჯერმე ევა გოცირიძით მოიხსენია. არა, მე მგონი არაფერი, დილა მშვიდობის, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და რადიო მსმენელებს, რა თქმა უნდა ვილოცავთ ჩვენს პარტნიორებს, ქართული რადიოს და არსების დღეს და მათ კოლეგებს და კონკურენტებსაც შესაბამისად. მხოლოდ პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, გუშინდელ საინტერესო ამბავი იყო, რომ ამერიკელი მხატვრის ჟან მიშელ ბასკიას ნამუშევარი ნიუ-იორკის აუქციონზე რეკორდულ ფასად გაიყიდა და დარწმუნებული არის Forbes არ გამორჩება და აი ფასს რაც შეეხება 100.9 მილიონ დოლარზე არის საუბარი. BBC წერს, რომ ნამუშევარი ამათ ჩვენებით ყველაზე ძვირად ღირებული ტილო გახდა. აუქციონი 10 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა და ბასკიას ნახატი შესრულებულია ზეთით, აკვარელით და აეროზოლის აღებავებით. ამ ინფორმაციით, რომელსაც აუქციონის შესაბამისად ავრცელებენ, ერთი წლით ადრე ბასკიას სხვა ნამუშევარი ორჯერ უფრო იაფად იგივე ადამიანმა იყიდა. ორივე ნახატი იაპონელ მილიარდერს 41 წლის იუსაკუ მაეზავამ შეიძინა, რომელიც ბასკიას შემოქმედების
ნახატებისადმი მიძღვნილი მუზეუმის გახსნას გეგმავს და ამისთვის 109 მილიონი გადაიხადა ერთ ნახატში. სხვათა შორის France Press-ის სააგენტო აღნიშნავს, რომ ტილოს გამო აუქციონზე უშუალოდ დარბაზში მჯდომ კლიენტს და ვაჭრობაში ტელეფონით მონაწილე პირს შორის სასტიკი ბრძოლა გაიმართა. ნახატის დაუხლებისათვის ბრძოლაში კი სწორედ ტელეფონით მოვაჭრემ გაიმარჯვა. აფრო-ამერიკელი მხატვარი ჟან მიშელ ბასკია ნიუ-იორკში 1960 წელს დაიბადა და ის 27 წლის ასაკში 1988 წელს ნარკოტიკებით მოწამვლის შედეგად გარდაიცვალა. ჟან მიშელ ბასკია საზოგადოებამ თავდაპირველად გაიცნო როგორც მხატვარი გრაფიტისტი, თუმცა მსოფლიოში სახელი ნეო-ექსპრესიონისტული ნამუშევრებით გაითქვა. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ გასული წლის შეჯამებისას აღმოჩნდა, რომ არც ისე კარგად წასულიათ აუქციონებს საქმე და ძვირადღირებულ ნახატებზე მოთხოვნა შემცირებული იყო. მიმდინარე წლის პირველ კვარტალში მაგალითად სოთბის აუქციონზე იმპრესიონიზმისა და თანამედროვე ხელოვნების ნამუშევრების 154 მილიონის ღირებულების ნახატები გაიყიდა მხოლოდ და ეს 2009 წლის შედეგად ყველაზე ცუდი შედეგი იყო. თანხის მინიმალური ოდენობა, რაც კი სოთბის აუქციონის გაყიდვებიდან ელოდებოდნენ, 168,8 მილიონი დოლარი იყო, თუმცა გითხარით, რომ მოლოდინი არ გამართლდა. აუქციონზე მაშინ გამოტანილი იყო 62 ლოტი და იქიდან 21 გაუყიდავი დარჩა. ყველაზე ნათელი წერტილი, რაც აუქციონზე გამოჩნდა, როდენის ნახატი იყო, რომელიც 20,400,000 დოლარად გაიყიდა. საუბრობ 2016 წელზე შესაბამისი შეჯამებით. ყველაზე დიდი მეტგაცრუებად კი დერენის ნახატი იქცა, რომელიც სხვადასხვა შეფასებით 15-20 მილიონად უნდა გაყიდულიყო, მაგრამ მისი მსურველი მაშინ არ გამოჩნდა. გაუყიდავი დარჩა პაბლო პიკასოს, პოლ გოგენის, პიერო გუისტ როდენის ნახატები. განსხვავებული სიტუაცია არის მაგალითად ქრისტის აუქციონზე ყოფილა. ნახოთ როგორ იქნება 2017 წელი გასული წლის ჩავარდნას უმეტესად ამ სფეროში ჩახედული ადამიანები ნავთობის ფასის შემცირებით ხსნიდნენ. მაგრამ რაც შეეხება ნავთობს და ფინანსებს, ამას ცოტა მოგვიანებით დაუბრუნდებით. ცვლილებები ზოგადად ევროპის, ამერიკის თუ აზიის ბირჟებზე პირდაპირ აისახება ხოლმე ასეთ სფეროზე, როგორც აუქციონზე, იმიტომ რომ სწორედ ეს ადამიანები არიან ამ ნახატების მყიდველები, 100 მილიონი ნახევარზე ესე მარტივად არ იხდიან. მიზეზი მარტივია, ბევრი ცნობილი, მდიდარი და რაციონალურობით გამორჩეული, მათ შორის მილიარდერი განსაკუთრებით ილტვის ხელოვნების ნამუშევრებისადმი და მზად არიან თუნდაც არარაციონალურად ბევრი ფული დახარჯონ. ხარჯონ და თან ცნობილი ფერწერული ტილოები შეიძინონ. მაგალითად, სტივ კოენი 2016 წლის სექტემბრისათვის ჰედჯ ფონდების ამერიკელი მენეჯერის ქონება, მაშინ 13 მილიარდს აღწევდა, ცნობილი კოლექციონერი გახდა და გამორჩეული ტილოების შეგროვება ჯერ კიდევ 2000 წლიდან იწყებს. მას შემდეგ მას სულ ჯამში აქვს 300-მდე ხელოვნების ნიმუში შეძენილი და მათი ჯამური ღირებულება მილიარდს აღწევს. კოლექცია არაერთი ცნობილი ტილოთი დაიქვეყნეს და მათ შორის არის ვინსენტ ვან გოგის გლეხი გოგონა და ჩარლის ქუდიც. ნამდვილად ასეა. სხვათა შორის წლის დასაწყისიდან Forbes-ში დავწერეთ ამის შესახებ და ამავე სტატიაში აღნიშნული იყო, რომ ვან გოგის ყველაზე გამორჩეული ტილოები ბერძენი მილიარდერის ფილიპ ნიარქოსის კოლექცია შეადგენდა და ამშვენებს. საზღვაო გადაზიდვების ბერძენი მაგნატის უფროსი შვილის ქონება კოენისას 1-2-რად ჩამორჩება და სულ რაღაც 2,3 მილიარდი, ანუ 2 მილიარდ 300 მილიონი. თუმცა სამაგიეროდ მემკვიდრეობით მიღებული მისი კოლექციის ღირებულება აჭარბებს 2 მილიარდს. ნირქოსმა მამის მიერ დატოვებული კოლექციის ღირებულება ღირებული ნიმუშებით შემატა, მათ შორის ვან გოგის ყურის მოჭრის შემდგომ შესრულებული ავტოპორტრეტი, რომელიც გავრცელებული ინფორმაციით 71,9 მილიონად სწორედ მან შეისყიდა ანონიმურად კრისტის აუქციონზე ჯერ კიდევ 1998 წლის ნოემბერში. მოკლედ ეს გადაცებულ მილიარდერებს განსხვავებული გემოვნება აქვთ. ზოგს თუ ვან გოგი და პოსტ-იმპრესიონისტები მოსწონს, არიან ისეთები, ვისაც აბსტრაქციონიზმი უფრო იზიდავს, განსაკუთრებით კი გეომეტრიული აბსტრაქციონიზმი, ანუ სწორედ ისეთი, როგორც პიტ მონდრიანს ახასიათებს, სწორედ ამ მხატვრის ნამუშევრების მიმართ განსაკუთრებული სიმპათიით გამოირჩევა ბონდების ტრეიდერი, ეგრეთ წოდებული ბონდ კინგი ჯეფრი გუნდლაკი, რომელიც არის 1,600 მილიონი ქონების პატრონი. მისი სახლი სხვადასხვა სანტა მონიკაში 2012 წლის სექტემბერში ქურდების სამიზნე გახდა, რომლებმაც სხვა ძვირფასეულობასთან ერთად რამდენიმე ნახატიც წაიღეს. ქურდობიდან რამდენიმე დღეში გუნდლაკმა დაკარგული ქონების მპოვნელისთვის თავდაპირველად დაწესებულ $200,000 ჯილდოს
კიდევ $1,000,000 დაამატა მხოლოდ მისთვის, ვინც პიტ მონდრიანის ნახატს დაუბრუნებდა. დღეს ეს კომპოზიცია, ანუ წითელსა და თეთრში, ისევ მისი კოლექციის ნაწილია. მილიარდერების სია, ვისაც ხელოვნება განსაკუთრებულად იზიდავს, საკმაოდ ვრცელია, თუმცა არიან გამორჩეულებიც და მათგან ერთ-ერთი უდავოდ არის ალექსანდრე მაკ-ქუინის გუჩისა და სენტ ლორან პარიზის მფლობელი კომპანიის ქერინგის მეწილე ფრანგი ბიზნესმენი ფრანსუა პინო, $1,400,000,000-იანი კოლექციით, პინოს პირველი შენაძენი ასევე მონდრიანის ნახატი გახდათ, რომელიც მას თითქმის $9,000,000 დაუჯდა და როგორც ჩანს, მილიარდერი ჰოლანდიელი მხატვრის შედევრის ყურებამ იმდენად მოხიბლა, რომ ახლა მისი პირადი კოლექცია 2,000-მდე ძვირფასი ხელოვნების ნიმუშს ითვლის. ესეც განწყობის ამბავია პრინციპში და ხასიათის თუ ზოგიერთი შენაძენის მალავს, მაგალითად მილიარდერმა პინომ საკუთარი კოლექციის გამორჩეული ნამუშევრები რამდენჯერმე გამოამგზავრა და ფართო საზოგადოებასაც აჩვენა ვენეციაში საგამოფენო სივრცისთვის განკუთვნილ ისტორიულ ნაგებობაში. პალაცო გრასში, რომლის საკონტროლო პაკეტი ხუთშორის 2005 წელს $27,000,000 თავად შეისყიდა. ეგონია უნდა მოვჭით მხატვრებზე საუბარს. ხო, არც ეს არის სურიგო. არც პრობლემა პრინციპში აუქციონზე ნახატების და ნამუშევრები არა მხოლოდ ოსკაროს ან თქვათ ნახატებს კიდევ მიუბრუნდები, თუმცა იქამდე დღევანდელი იუბილეარი უნდა გავახსენოთ და მუსიკის დროც არის 1967 წლის 23 მაისს ფილ სელუეი დაიბადა. სელუეი ბრიტანელი მუსიკოსი, რადიოჰედის დრამერი არის. ის ამ ჯგუფში პოპულარობამდე ლივერპულის პოლიტექნიკურ უნივერსიტეტში სწავლობდა და ბევრ საგასტროლო მუსიკოსთანაც თანამშრომლობდა. ამავე პერიოდში ინგლისურის მასწავლებელიც კი იყო, თქვენ წარმოიდგინეთ და 90-იან წლების დასაწყისში რადიოჰედს მიაშურა და შემადგენლობა მალევე დატოვა და ირლანდიაში გაემგზავრა, თუმცა ჯგუფს უკან კვლავ დაუბრუნდა, თუმცა ეს ძალიან მოკლე პერიოდში მოხდა. და როგორც უკვე გითხარით, ეს არ არის მხოლოდ დღევანდელი იუბილეების ჩამონათვალიდან საქმიანი დილის გამორჩეული პერსონა. ადამიანი რომ ყოფილიყო, მისი პოპულარობა და შემოსავლები იმდენს იზამდა, დარწმუნებული ვარ, ფერწერის სიყვარული შემთხვევაში რომელიმე კოლექციიდან ერთი ორ ნამუშევარსაც გამოკრავდა ხელს. მიკი მაუსებს საუბრობ, დღეს მიკი მაუსის ალაპარაკების დღეა. 1929 წელს მიკი მაუსის პირველი ხმოვანი მულტფილმი კარნავალ კინდი გამოვიდა, კომიკური ანიმაციური ფილმების პერსონაჟი იუბ აივექსის Walt Disney-სთან ერთად არის შექმნილი. პირველად 1928 წელს აივექსმა დახატა, ისე როგორც მინი მაუსი. მიკი მაუსი არის Walt Disney-ის კომპანიის ოფიციალური ლოგოტიპის ნაწილიც და გამოიყურება როგორც ანთროპომორფული თაგვი, წითელი შორტით და დიდი ყვითელი ფეხსაცმელებით, თეთრი ხელთათმანებით და დღეისთვის უკვე მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ანიმაციური პერსონაა. მისი მონაწილეობით 10 ფილმია ნომინირებული ოსკარზე, აქედან ერთ-ერთი იყო ლანდი ფაუ. გარდა ამისა, 1942 წლის ცერემონიის გამარჯვებულიც კი გახდა. 1978 წელს კი მიკი იქცა პირველ ანიმაციურ პერსონაჟად, რომელსაც ჰოლივუდის დიდების ხეივანში ვარსკვლავიც გაუხსნეს და ამ მიზეზების გათვალისწინებით ერთი ორ ნახატს რატო ვერ შეიძლება ვითომ. ხო, ყოველ შემთხვევაში პიროვნება ხორციელი რო ყოფილიყო, მიკი მაუსის სახით დარწმუნებული ვარ, რომ იქი Forbes-ის სიის ავანგარდში იქნებოდა კი, ამაში უდავოდ დარწმუნებული ვარ. ნახოთ ვინ არის. ხო, მიკი მაუსის საინტერესო თემა იყო, მაგრამ მე კვლავ ძალადობ, იმიტომ რომ მგონია რომ ყველა დროს გადავაჭარბეთ და ჩვენი ერთობლივი პროლოგით და ეხლა დროა დავინტერესდეთ 23 მაისი თარიღი მიღმა იმისა რომ ეს რადიოს დღეა და მიკი მაუსის ალაპარაკების დღე საინტერესოდ დაემთხვა ქართული რადიოს დღე და მიკი მაუსის ალაპარაკების დღე. მოდი ვნახოთ კიდევ რა მოხდა მნიშვნელოვანი მსოფლიოში 23 მაისს. დღეს ქართული რადიოს დღე აღინიშნება. საქართველოს რადიო, რომელიც 1925 წლიდან მაუწყებლობს, ერთ-ერთი უძველესია მსოფლიოში. პირველი საცდელი გადაცემა ეთერში 1925 წლის 23 მაისს გადაიცა. მრავალი ათეული წლის განმავლობაში ის უალტერნატივო მაუწყებლად რჩებოდა, თუმცა ქართულმა რადიომ მსმენელი ტელევიზიის ამოქმედების შემდეგაც შეინარჩუნა. ქართული რადიო ერთ-ერთი პირველი რადიოა ევროპაში. 23 მაისს საქართველოში ხმოვანი ერა დაიწყო. ეთერში გავიდა საცდელი გადაცემა, პირველად გაჟღერდა რადიო დიქტორის ხმა. საცდელი პერიოდის შემდეგ რადიო რეგულარულ მაუწყებლობაზე 1927 წლის თებერვლიდან გადავიდა.
1592 წლის 23 მაის ერეტიკოსობის ბრალდებით ინკვიზიციამ ჯორდანო ბრუნო შეიპყრო. იტალიელი ფილოსოფოსი, თეოლოგი და პოეტი რომის ხელისუფლებამ ციხეში მოათავსა, სადაც სწავლული 8 წლის განმავლობაში იმყოფებოდა. ინკვიზიციასთან ბრუნო დიდგვაროვანმა ჯოვანო მოჩინიკომ დაასმინა. ბრუნო ბრალდებას დაემორჩილა, თუმცა ვენეციის რესპუბლიკა მის რომის წმინდა სასამართლოს გადასცა, სადაც ერესისთვის ხანგრძლივი სასამართლო პროცესი ელოდა. დღემდე კამათის საგანია ბრუნოს მეცნიერული მოღვაწეობა და ასტრონომიის სტატუსი, თუმცა ისტორიკოსებში იწვევს დავას მისი ღვაწლი ფილოსოფიური ტრადიციის განვითარებაში. რამდენიმე წელია საქართველოში 23 მაისს აღნიშნავენ თარიღს, რომელსაც აფხაზეთობა ეწოდება. ეს დღე ქართულ-აფხაზური თვითმყოფადობის დასტურად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ინიციატივით დაარსდა. აფხაზეთობა სიმონ კანანელის ხსენების დღეს აღინიშნება. როგორც ცნობილია, სიმონ კანანელი არის საქართველოში ქრისტიანობის ერთ-ერთი პირველ მქადაგებელი. მისი სალოცავი მღვიმე დღემდე არის შემორჩენილი აფხაზეთში. ამ დღის ფარგლებში საქართველოში სხვადასხვა ოფიციალური თუ საზეიმო ღონისძიებები იმართება. დავინტერესდეთ ასევე ბიზნესის და ეკონომიკის მიმდინარე ამბებით. ეს უკვე საინფორმაციო, ერთგვარი საინფორმაციო ბლოკის ნაწილი არის ჩვენ საქმიან დილაში, რომელსაც ანა ლაპიაშვილი გაგვაცნობს. გვიყურებთ TV პირველზე, ვისმენთ იუბილარი რადიო ჰერეთისა და რადიო თბილისის საშუალებით. ანა, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის და სულ რამდენიმე წამში ვართ ბიზნეს სიახლეებით ეთერში. ბათუმსა და ქუთაისში მერული ხაჭაპურის ცხობის ხარჯის შემცირებით ხაჭაპურის ინდექსი შემცირდა. აისეტის კვლევის თანახმად აპრილში სტანდარტული მერული ხაჭაპურის ცხობის საშუალო ხარჯი 3 ლარი და 32 თეთრამდეა შემცირებული. ამ მაჩვენებლით 2.5%-ით ნაკლები არის ეს ინდექსი წინა თვესთან შედარებით, თუმცა 4.9%-ით არის გაზრდილი წლიურ ჭრილში. კვლევითი ორგანიზაცია განმარტავს, რომ თვიური ცვლილება ყველსა და რძეზე სეზონურმა ფასმა განაპირობა. წინა თვესთან შედარებით კი ყველის ფასი 6 ლარი და 93 თეთრამდე 5.2%-ით ნაკლებია. სხვა დანარჩენი ინგრედიენტების ფასი ძირითადად სტაბილურად არის შენარჩუნებული. ხაჭაპურის ფასი კვლევის სამიზნე 4-ვე ქალაქში შემცირდა, ბათუმში 4.9%-ით, თელავში 2.4%-ით, ქუთაისში 2.1%-ით და თბილისში 80 თეთრით სულ რაღაც. ხაჭაპური ყველაზე ძვირი ამ ეტაპისათვის დედაქალაქშია 3 ლარი და 45 თეთრი ღირს, თელავში 3 ლარი და 40 თეთრი, ბათუმსა და ქუთაისში კი შესაბამისად 3 ლარი და 28 თეთრი და 3 ლარი და 15 თეთრი. ბოლო 1 წელიწადში საქართველოს ორი სამაცივრე მეურნეობა შეემატა. საქსტატის ინფორმაციით პირველ კვარტალში ქვეყანაში 41 ერთეული სამაცივრე მეურნეობა ფუნქციონირებდა, რომელთა უმრავლესობაც შიდა ქართლსა და თბილისში იყო დაახლოებით 39% და 26.8% მთლიანი წილის. ოფიციალური სტატისტიკის თანახმად მაცივრებში შენახული იყო 67.7 ტონა პროდუქცია. სამაცივრე მეურნეობების მიერ შემდგომი რეალიზების მიზნით კი 2017 წლის პირველი კვარტლის განმავლობაში 3600 ტონა პროდუქციაა გაყიდული. რაც შეეხება მომსახურების საფასურს, 3.600.000 ლარი შეადგინა მან და ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ მკვეთრად არის გაზრდილი სამაცივრე მეურნეობების მიერ გაყიდული პროდუქციის რაოდენობა და შესაბამისად ღირებულება. გაიყიდა 24.400.000 ლარის ღირებულების პროდუქცია, საიდანაც ღირებულებით გამოსახულებაში შედარებით დიდი ნაწილი იყო ადგილობრივი წარმოების. შარშან ამავე პერიოდში გაყიდული იყო 10.600.000 ლარის ღირებულების სამაცივრე პროდუქცია, საიდანაც 74.1% იმპორტირებული იყო. გამოკვლევის შედეგების თანახმად კამერების საშუალო დღეული დატვირთვა იანვარში შეადგენდა 74.2%, თებერვალში 79.7% და მარტში ეს მაჩვენებელი 65.6% იყო. აწარმოეს საქართველოში და საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის მხარდაჭერით საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში 2017 წლის 2-3 ივნისში პირველად ფრანჩაიზინგის საერთაშორისო გამოფენა გაიმართება. ღონისძიება ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური მოვლენა იქნება საშუალო და მცირე ბიზნესისათვის კავკასიის რეგიონში. ამ გამოფენაზე წარმოდგენილი იქნება 30-ზე მეტი საერთაშორისო ბრენდი, მათ შორის ისეთი ბრენდები, როგორიც არის Coffee House, შიკარი და Papa John's. ფიტნეს ცენტრების ქსელიც იქნება წარმოდგენილი.
მწვანე სამედიცინო ლაბორატორიული ქსელი და საერთაშორისო სასტუმროების ქსელების წარმომადგენლები. ამავე დროს უნდა აღინიშნოს ის, რომ ღონისძიების ფარგლებში ძირითადად ყურადღება გამახვილებული იქნება კავკასიის რეგიონში, განსაკუთრებით კი საქართველოში ტურისტული ნაკადის ზრდაზე. კაფეო წარმოდგენილი იქნება ფრანჩაიზინგის კონცეფციის თემატიკა ჰორეკას სისტემაში, რომელიც სასტუმროების, კაფეების, რესტორნების, სწრაფი კვების ქსელების და ასევე მომსახურების სფეროს პროექტებს მოიცავს. ვაზისა და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციამ კი დაჩქარებული წესით განხილვაში მიიღო ქართული მხარის წინადადება, რომ ქართული ტრადიციული მეთოდებით დამზადებული ჭაჭაზე დადუღებული ღვინო სახელწოდებით ქარვისფერი ღვინო სპეციალური ღვინოების ჩამონათვალში შევიდეს. ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე გიორგი სამანიშვილი ამბობს, რომ ქართული მხარისთვის ამ მიმართვას ოივის მხრიდან დადებითი გამოხმაურება მოჰყვა. ეს სიახლე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი იქნება ქართული ტრადიციული ღვინოების პოპულარიზაციის და ცნობადობის ამაღლებლად მთელ მსოფლიოში ამბობს სამანიშვილი. მისივე თქმით, ამჟამად ოივის სპეციალური ღვინოების ჩამონათვალში სულ 7 ღვინოა: შუშხუნა, ცქრიალა, შემაგრებული, ლიქიორული, ბუნებრივად ტკბილი ღვინოები, აისვაენი და აპკის ქვეშ დავარგებული. შესაბამისი პროცედურების დასრულების შემდეგ კი ქართული ქარვისფერი ღვინო ოივის სპეციალური ღვინოების ჩამონათვალში მერვე იქნება. რამდენიმე თვიანი დაგვიანების შემდეგ კომპანია ჯეოლაევი 23 მაისს ქართული ზეთისხილის და ზეითუნის ზეთის პრეზენტაციას გეგმავს. კომპანიის ცნობით 25 მაისიდან უკვე პროდუქცია კარფურში გაიყიდება, პირველ ეტაპზე კონკრეტულად ისნის ფილიალში შევა. მენეჯმენტში ამბობენ, რომ პროდუქცია ეტაპობრივად მთელ ქსელში გამოჩნდება, რის შემდეგაც უკვე თბილისის სხვა სუპერმარკეტებსაც აითვისებენ. შემდეგი ეტაპი რეგიონებში გასვლა. კომპანია ჯეოლაევი რამდენიმე წელია საქართველოში ზეთისხილის პლანტაციების გაშენებით არის დაკავებული და დროისათვის 50 ჰექტარზე აქვს ზეთისხილის ნერგები. ძირითადად კახეთში. ქარხანა კი სიღნაღის რაიონში აქვს. კომპანიის მიერ განხორციელებული პროექტის საერთო საინვესტიციო ღირებულება დაახლოებით 5 მილიონი ლარია. კომუნიკაციების კომისიამ საქართველოში შემომავალი საერთაშორისო ზარების ტერმინაციაზე ახალი ტარიფები დააწესა. გადაწყვეტილების თანახმად მობილური ქსელის ოპერატორებისათვის საქართველოში შემომავალ საერთაშორისო ზარებზე 1 წუთის ტარიფი 22 ცენტი იქნება, ფიქსირებულ ქსელზე კი 12 ცენტი. კომისიის ცნობით პროცესში აქტიურად იყვნენ ჩართული როგორც მობილური, ისე ფიქსირებული და საერთაშორისო სატელეფონო მომსახურების მიმწოდებელი კომპანიები. საერთაშორისო ზარების ტერმინაციაზე ახალი ტარიფები ძალაში 31 დეკემბრის ჩათვლით იქნება. ეროვნულმა ბანკმა ლარიზაციის ფარგლებში მიკროსაფინანსოებისათვის 450 მილიონი ლარის რესურსი გამოყო. მისვების ნაწილს კი ამასთან დაკავშირებით პრეტენზიები აქვთ. ეროვნული ბანკის ინფორმაციით ლარის რესურსი საფინანსო ორგანიზაციებზე იმის მიხედვით განაწილდა, ვის რაოდენობის სესხი ჰქონდა გაცემული. მიუხედავად ეროვნული ბანკის მიერ გამოყოფილი თანხისა, მიკროსაფინანსოების ნაწილი აცხადებს, რომ დაპირებული თანხა ბანკიდან მათ არ მიუღიათ. მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ლაზიკა კაპიტალის ხელმძღვანელი მაგალითად ამბობს, რომ ლარის რესურსის ნაკლებობის გამო მისვებს ეროვნული ვალუტა 2%-ით გაუწვირდათ. მთავრობა კი ელექტრონული პეტიციების პორტალს iChange.go-ს ქმნის. მთავრობის დადგენილებით ელექტრონული პეტიციის ინიცირება მთავრობის წინაშე შეუძლებელია და ელექტრონულ პეტიციაზე ხელმოწერის უფლება აქვს საქართველოს ყველა სრულწლოვან მოქალაქეს. ელექტრონული პეტიციის განსახილველად და მასზე ოფიციალური პასუხის მისაღებად საჭიროა, რომ ამ პეტიციას მხარი დაუჭიროს არანაკლებ 10,000-მა მომხმარებელმა. ელექტრონულმა პეტიციამ კი ხელმოწერები უნდა შეაგროვოს გამოქვეყნებიდან 30 დღის განმავლობაში. საქართველოს საავიაციო ბაზარზე კიდევ ერთი ახალი უცხოური ავიაკომპანია შემოდის. ეს არის ლიბანური ავიაკომპანია Wings of Libanian. მრავალჯერად ჩარტეულ საჰაერო მიმოსვლაზე აცხადებს პრეტენზიას და თანაც რამდენიმე მიმართულებით. ეს იქნება ბეირუთი, თბილისი, ბეირუთის მიმართულებით ფრენები, რომელიც 27 ივნისიდან 8 სექტემბრამდე კვირაში ორჯერადი სიხშირით ყოველ სამშაბათს და პარასკევს შესრულდება. ასევე ბეირუთი, ბათუმი, თბილისი ფრენები განხორციელდება ამ შემთხვევაში 25 ივნისიდან 3 სექტემბრამდე და ყოველ კვირა დღეს იქნება ფრენა.
ორშაბათის ვაჭრობა კი ნავთობის გაძვირებით დაიწყო. მსოფლიო ბაზარსაც უნდა გადავხედოთ. როიტერი აღნიშნავს, რომ კოტირების ზრდის პროვოცირება გავრცელებულ ინფორმაციას უკავშირდება, რომ ოპეკი არათუ გააგრძელებს ნავთობის მოპოვების შემცირების პაქტის ვადას, არამედ მოპოვების შემცირებაზე კიდევ უფრო გაღრმავდება საუბარი. დილის ვაჭრობაზე ბრენდის მარკის ნავთობის ფასმა $54 გადააჭერბა. მოგვიანებით კი სულ რამდენიმე საათში ფასი ოდნავ შემცირდა და დაახლოებით $53 და 96 ცენტი იყო. გაძვირდა ამერიკული ნედლი ნავთობის VTI, რომელიც $50 და 74 ცენტის ნიშნულზე ივაჭრებოდა. ორივე მარკის ფასი თვის მინიმუმიდან 10%-ზე მეტად არის გაძვირებული. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ გავრცელდა ამავე დროს ინფორმაცია, რომ 25 მაისს ნავთობ ექსპორტიორები მოპოვების შემცირების პაქტის ვადას 2018 წლის მარტის ბოლომდე გაახანგრძლივებდნენ. აქამდე ვრცელდებოდა ასევე ინსაიდერული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ გასულ პარასკევს კარტელის წევრებმა მოპოვების კვოტების კიდევ უფრო შემცირებაც განიხილეს. და დღევანდელ დღის ეს რიგსაც უნდა გადავხედოთ 10:30-ზე სასტუმროში რომ სოთელ თბილისი ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გვენეტაძე შიდა აუდიტორთა საერთაშორისო შეხვედრას თანამედროვე შიდა აუდიტი ახალი მიდგომები გახსნის. საინტერესო შეხვედრა იქნება და საქმის კურსში ვიქნებით განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით დღეს 15 საათიდან 9 საათსა და 45 წუთზე კი მთავრობის ადმინისტრაციაში თურქეთის პრემიერ-მინისტრის ბინალი ილდირიმის დახვედრის ოფიციალური ცერემონია გაიმართება. 10 საათზე ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის წევრები შეიკრიბებიან საკანონმდებლო ორგანოში, პარალელურად ისევ თურქეთის უმაღლესი დონის სტრატეგიული თანამშრომლობის საბჭოს მეორე სხდომის შეხვედრა უნდა შედგეს. 12-ის ნახევარზე კი ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის სხდომა გაიმართება და ასევე 12 საათზე თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიის სხდომა შედგება. 19 საათზე კი USAID საქართველოს ეკონომიკური განვითარების ოფისის დირექტორის მოადგილე შამენა გალი, USAID-ის პროექტის მართულობა განვითარებისათვის ხელმძღვანელი ნატალია ბერუაშვილი და ICTPI-ის პრეზიდენტი ერიკ ლიუნი და ევროპის რეკონსტრუქციის განვითარების ბანკის დირექტორი ბრუნო ბალონერა ოფიციალურად გახსნიან რეფორმეტრის პრეზენტაციას. აი ასეთი საკმაოდ მრავალფეროვანი დღე იქნება. შესაბამისად, მოვლენების განვითარების პრობლემად ვიქნებით საქმის კურსში თუ რა ხდება საქართველოს ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეებზე და სულ რამდენიმე წამში უკვე ვალუტის კურსი უნდა გავიგოთ. Weekend-ის შემდეგ ვალუტა შედარებით გვიძვირდება 53-ვე ფულადი ერთეული, რომელსაც ეროვნული ბანკი ყოველდღიურად აღრიცხავს, დოლარი თეთრზე მეტი გაძვირდა და 2 ლარი და 42 თეთრი ღირს, ევრო თითქმის 2 თეთრით გაძვირდა და მისი ფასი 2 ლარი და 71 თეთრია. ბრიტანეთის გირვანქა სტერლინგი თეთრზე მეტით გაგვიძვირდა და 3 ლარი და 14.9 თეთრი ღირს, აზერბაიჯანული მანათი თითქმის თეთრნახევრით გაძვირდა და მისი ფასი ლარსა და 54 თეთრს უახლოვდება. ლირაც 1 თეთრით გაძვირდა და დაახლოებით 68 თეთრი ღირს. 100 რუსული რუბლი მთელი 5.9 თეთრით გაძვირდა და 4 ლარი და 27 თეთრი ღირს. აი რა ხდება ამ დროს სავალუტო ბირჟებზე? დოლარის იაფის ნახევარწლიან რეკორდს ამყარებს, ძირითადად სავალუტო კალათასთან მიმართებაში, განსაკუთრებით კი ორშაბათს მერკელის რემარკების შემდეგ, რომელმაც განაცხადა, რომ გერმანიის რეკორდული სავაჭრო ნაშთი გამოწვეულია ევროპის ცენტრალური ბანკის ექსპანსიური მონეტარული პოლიტიკით, რომელიც ევროს აიაფებდა. ეს მაშინ თქვა, როცა დოლარის ინდექსი ზრდისკენ იყო შემოbrunებული ამერიკის შიდა პოლიტიკური უნებათაღელვის ჩაცხრომის შემდეგ, რასაც ხელი ტრამპის მოგზაურობამ შეუწყო შუა აღმოსავლეთში. ორშაბათს მერკელის გამოსვლის შემდეგ დოლარისთვის ევროს ფასმა $1.12 თითქმის 9 ცენტით გადააჭარბა, ხოლო იენმა გამყარება გააგრძელა და დოლარის ფასი 111 იენამდე დაეცა. დოლარის საყოველთაო გაიაფებაში გამონაკლისი გახლდათ ბრიტანული გირვანქა სტერლინგი, რომელიც დოლარის მიმართ ოდნავ დაეცა, მას შემდეგ რაც გამოვიდა წინასწარი საპროგნოზო ანგარიში გაერთიანებული სამეფოს არჩევნების შესახებ, რომელიც 8 ივლისს არის ჩანიშნული. კონსერვატიული პარტია ხმებს აშკარად კარგავს და მისი
უპირატესობაც ასევე ვიწროვდება. თუმცა სტერლინგმა გააგრძელა გამყარება, მას შემდეგ რაც ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა უპოვარ მოხუცებს გარკვეული შეღავათები მისცა საგადასახადო. ბაზრის ინსაიდერები დარწმუნებული არიან, რომ ტერეზა მეი კარგი ანგარიშით მოიტოვებდა უკან კონკურენტებს, რაც ბრეგზიტის ამბავში მის სიტყვებს მეტ წონას მისცემდა და აგრეთვე საშუალებას დაეგნორებინა კანონმდებლები, რომლებიც პროცესის დასწრაფებას მოითხოვენ. ამას აუცილებლად მოჰყვებოდა შესაბამისად გირვანქა სტერლინგის შესუსტებაც. ამჟამად ტერეზა მეის შემოbrunების შემდეგ ბრიტანული ვალუტა კვლავ გუშინდელ კურსია და დოლარი და 30 ცენტი ღირს. ბიტკოინი ნუ გაგიკვირდება და კიდევ $200 გაძვირდა, $200 და უკვე $2200 ღირს. ამ სტიქიურ გაძვირებას იმანაც შეუწყო ხელი, რომ Ledger Holdings-მა ორშაბათს 11.4 მილიონი დაფინანსების რაუნდი საკმაოდ წარმატებით დახურა და Ledger-ის წარმატება ბიტკოინის ოპციონების რეგულირებული გადაცვლის შესაძლებლობას კიდევ უფრო ხელშესახებს ხდის. მოკლედ 2 თვის წინ ჩვენ შეგახსენეთ, რომ იანვარში, როცა ბიტკოინის ფასი $750-ზე დაბლა იყო, საგანგებო რეკომენდაციაც გაუკეთეთ მის შეძენას. თქვით, რომ კარგი დრო იყო ფულის დასამზადებლად, ვინც ჩვენი რეკომენდაცია გაითვალისწინა, თავისი ინვესტიცია არც მეტი, არც ნაკლები 4 თვეში გაასამაგა. ასეა. კარგი, გარემოს ეროვნული სააგენტო და SEO დეველოპმენტი, ეს არის ანა ლაპიაშვილის ბოლო ბლოგი, რომელსაც იგი წარმოგვიდგენს ამინდის პროგნოზის სახით. ანა გისმენთ. დარწმუნებული რომ SEO დეველოპმენტის მშენებლობისათვის დღეს მთელი საქართველოს მასშტაბით მცირეხნიანი წვიმები რაიმე სახის ხელშემშლელი ფაქტორი არ იქნება. სულ რამდენიმე წამში გაგაცნობთ უკვე როგორ იქნება ტემპერატურული მაჩვენებლები. გარემოს ეროვნული სააგენტო იუწყება, რომ ამინდი საქართველოში დღეს განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ზურგთი ერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმა და ელჭექი, ზოგან კი შესაძლოა ძლიერადაც. აღმოსავლეთ საქართველოში კი შესაძლებელი იყოს სიტყვა. ციკროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი და ელჭექის დროს ზოგან შესაძლებელია ქარის შკვალური გაძლიერება. სოხუმში იწვიმებს და 18 გრადუსი იქნება, ყველა ქალაქში იწვიმებს. ბათუმში 17 გრადუსი იქნება, ქობულეთშიც ასევე წვიმა მოსალოდნელი და 17 გრადუსი ამ შემთხვევაშიც. ქუთაისში 20 გრადუსი არის, დღეს ნავარაუდევი ზუგდიდში 19 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ოზურგეთში კი 21 გრადუსამდე. ონშიც წვიმა მოსალოდნელი და 16 გრადუსი იქნება, გორში 20 გრადუსი, ცხინვალში 19 გრადუსი, მარნეულში 22 გრადუსამდე გათბება ჰაერი, რუსთავში კი 23 გრადუსია დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. ახალციხეში 19 გრადუსია მოსალოდნელი, ბორჯომში 18, ბაკურიანში 15, ახალქალაქში კი 16 გრადუსამდე გათბება ჰაერი. სტეფანწმინდაში 12 გრადუსს ვარაუდობენ სინოპტიკოსები, თელავში კი 23-ს. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, ხანმოკლე წვიმას ელჭექით, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი და ელჭექის დროს შესაძლებელია ქარის შკვალური გაძლიერება. 23 გრადუსამდე გათბება დღის განმავლობაში ტემპერატურის მაჩვენებლებით. დიდი მადლობა ანა ლაპიაშვილს. ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე. გვიყურებთ TV პირველზე, გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. სულ მალე დაგიბრუნდებით საინტერესო სტუმრებით და თემებით. საქმიანი დავბრუნდით პირდაპირ ეთერში TV პირველზე გვიყურებთ და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. შესაძლებელია თუ არა საქართველოს ეკონომიკის ზრდა ბუნებაზე ზრუნვის გარეშე. ამ კითხვაზე პასუხის მაძიებელთათვის ყოველსაღამოს საინტერესო დისკუსია და პასუხებია მოსალოდნელი 19 საათზე ფუნიკულიური პანელური დისკუსიის ბუნების ეკონომიკის მასპინძელია. დისკუსიის ფარგლებში კი აქცენტირებული იქნება დამოკიდებულება განვითარების მიზნებზე, ადამიანის კეთილდღეობაზე და ეკოსისტემების სერვისებზე. მონაწილეები ასევე იმსჯელებენ მწვანე ეკონომიკაზე, როგორც ეკონომიკური ზრდისათვის აუცილებელ მდგრადი განვითარების ახალ ხელსაწყოზე. თეიმურაზ მურღულიას განათლების მინისტრის მოადგილეს მასპინძლობს საქმიანი დილაში ამ თემაზე და რა კავშირი აქვს მას ამ თემასთან და ამ პანელთან თავად ვიტყვის დილამშვიდობის ბატონთან. პირდაპირ კავშირი აქვს, მე ვიტყვი მაგ შესავალს. თემურ მურღულიამ მოახერხა, რომ წინა მისი პოზიცია და დღევანდელი მისი პოზიცია გააერთიანა და ესე წარსდგება ხვალ
ამ ყველაფრის წინაშე. როგორ ახერხებთ ამას მომენტად? ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ზოგადად თემაზე საუბრისთვის. მართალია განათლების სამინისტროში ჩემი გადმოსვლის ერთ-ერთი მთავარი მამოტივირებელი ძალა იყო ისიც, რომ საბოლოოდ ყველა ის პრობლემა, რომელიც ჩვენ გვაქვს გარემოსთან დაკავშირებით, მაინც განათლებას უკავშირდება, თუმცა მოდით ჯერ ვთქვათ, გარემო და ეკონომიკა როგორ უკავშირდება ერთმანეთს, ძალიან დიდი ხნის მანძილზე საქართველოში და მთლიანად მსოფლიოში იყო მოსაზრება, რომ გარემოზე ზრუნვა ხელს უშლის ეკონომიკის განვითარებას და რიგ შემთხვევებში იყო ამის ნიმუშები, როდესაც დაუშვათ ქვეყნები, რომლებმაც აირჩიეს გარემოზე ზრუნვა და არ აირჩიეს ეკონომიკა, უფრო ნაკლები ტემპით ვითარდებოდნენ, ვიდრე ქვეყნები, რომლებიც არ ზრუნავდნენ ეკონომიკაზე და ასეთი ქვეყნების მაგალითები ჩინეთი მაგალითად არის ძალიან კარგი ნიმუში. თუმცა იგივე ჩინეთმა ძალიან სწრაფად დაინახა პრობლემა, რომელიც მიიღო ამ მიზეზების გამო და დღეს ჩინეთი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მოტივირებულია გარემოზე ზრუნვის სფეროში. საქართველოშიც იყო ეს პერიოდი სამწუხაროდ, თუმცა დღეს ჩვენ და ჩვენ მთავრობას გვაქვს ძალიან მკაფიო პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ გარემო არის განუყოფელი ნაწილი იმ ერთიანი სივრცის, რომელშიც ჩვენ ოპერირებთ, რომელიც ეკონომიკას ვავითარებთ და არ შეიძლება მისი იგნორება. საქართველოს ეკონომიკური განვითარების ძირითად დეტერმინანტებს, ანუ განსაზღვრულ ფაქტორებს თუ განვიხილავთ, ძალიან ბევრი მათგანი უკავშირდება გარემოს. ჩვენ ძალიან აქტიურად ვართ დაკავშირებული ბუნებრივ რესურსებთან, ტურიზმი, რომელიც ჩვენი მამოძრავებელი ძალა არის, პირდაპირ უკავშირდება, რომ ნორმალური და ჯანსაღი გარემო გქონდეს, ჰიდროენერგეტიკა გარემოსთან არის დაკავშირებული, აგრარული სექტორი გარემოსთან არის დაკავშირებული, ანუ პრაქტიკულად ყველა ის თემა, რომელსაც ჩვენ ვიხილავთ, როგორც ჩვენი ქვეყნის განვითარების მამოძრავებელ ძალებს, ამა თუ იმ ფორმით, ზოგჯერ ძალიან აქტიურად, ზოგჯერ მნიშვნელოვნად უკავშირდება გარემოს. გარემოზე ზრუნვის გარეშე ჩვენ ვერ შევძლებთ მივახციოთ იმ მიზნებს, რომლებიც ჩვენი ეკონომიკის განვითარების წინაშე დგას. ბალანსის დაცვა შესაძლებელია და როგორ შესაძლებელია ამ კითხვაზე პასუხს ხვალდებით? იცით რა, ამ კითხვაზე პასუხი დიდი ხანი არსებობს. როდესაც ადამიანები, რომლებიც წინააღმდეგ იყვნენ გარემოს დაცვის და გარემოზე ზრუნვის, ამბობდნენ, რომ ეს აფერხებს ეკონომიკას, ძალიან მალე გამოჩნდა, რამდენად არასწორი არის მიდგომა. მარტივი მაგალითი ავიღოთ, დიდ გარემოზე ზრუნვის გარეშე კონკრეტული ადამიანის ძალიან მარტივი მოთხოვნილებებიდან ავიღოთ მაგალითი. დაუშვათ, რომ ატომფლობელი ნაკლებს დაწვავს მანქანის გამოყენებისას, იმიტომ რომ მოაწესრიგა წვის სისტემა. ეს არის გარემოზე ზრუნვა თუ ეს არის მისი რაციონალური ინტერესი ნაკლები ფული გადაყაროს წყალში. რა თქმა უნდა, ეს არის ეკონომიკური რაციონალი, რომელიც ასევე პოზიტიურია გარემოსთვის. დიდი ბიზნესის პატრონი, რომელიც ნაკლებ ნარჩენებს წარმოქმნის და ნაკლებ ნარჩენს აგზავნის ნაგავსაყრელზე, ნაკლებად აბინძურებს გარემოს დაუშვათ იგივე წყალს აბინძურებს ნაკლებად. ხო, ნაკლებს აწვავს გამოიყენებს იგივე პროდუქტის მისაღწევად, იმიტომ რომ ოპტიმიზაცია მოახდინა პროცესების. ზრუნავს არა გარემოზე, არამედ ბიზნესზე პირველ რიგში, რომელიც პოზიტიურად დაისახება გარემოზე და მთლიანად დღევანდელი ხედვა მდგრადი განვითარების ორიენტირებულია არა აბსტრაქტულ გარემოს სიყვარულზე, არამედ მარტივად რაციონალურ ეკონომიკურ მიდგომაზე, რომელიც ასევე ძალიან პოზიტიურად გავლენას ახდენს გარემოს. რაციონალური მიდგომები და განათლების ნაწილი, ფინანსური განათლების ნაწილზე ამ სტუდიაში გვისაუბრე, რამდენად მნიშვნელოვანი არის. განიხილება თუ არა განათლების სამინისტროს მხრიდან ცოტა გავცდები პრინციპში ხვალიდან პანელს სასკოლო განათლებაში ამ თემატიკის წამოწევა. ჩვენ ჯერ კიდევ გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროში დავიწყეთ პროექტი საბავშვო ბაღებში და მინდა გითხრათ, რომ სწორი განათლება იწყება საბავშვო ბაღში, აღქმა სამყაროს იწყება საბავშვო ბაღში და ეს პროექტი უკვე წარმატებით მიმდინარეობს თბილისის ბაღებში და გავრცელდება ძალიან მალე საქართველოს ყველა ბაღზე, სადაც ბავშვებმა დაიწყეს აბსოლუტურად განსხვავებული პროგრამის სწავლა იმისი, როგორ უნდა ვიზრუნოთ გარემოზე. ახალი გრიფირება მოგეხსენებათ, ეს თემა ძალიან აქტუალურია და ახალი გრიფირების ფარგლებში უკვე სასკოლო სახელმძღვანელოებში სავალდებულოდ შემოდის, ანუ მოთხოვნებშია გაწერილი, შემოდის მდგრადგანვითარებაზე საკითხები და ბუნებრივია ჩვენ უკვე ახალ წიგნებში გვექნება ძალიან კარგად ეს თემა განხილული. ამასთან მინდა ვთქვა, რომ ისევ და ისევ ჩვენ მდგრადი განვითარების კონტექსტში ზრუნავთ არა მხოლოდ და არა მარტო გარემოზე, არამედ აზროვნების განსხვავებულ მოდელზე. დღეს საქართველოში ძალიან დიდი პრობლემა არის მოკლევადიანი მიდგომები ყველაფერში აბსოლუტურად. ანუ საშუალო სტატისტიკური ქართველი აზროვნებს დღეს პრინციპით და არა ხვალ პრინციპით, რაც რიგ შემთხვევებში არ არის უდი, მაგრამ ქვეყნის განვითარებისთვის ძირითადი პრობლემა. ანუ მოკლევადიანი ინტერესები და გრძელვადიანი ინტერესებს შორის კონფლიქტში არჩევანი სწორი არის გარემოზე ზრუნვაც, ქვეყანაზე ზრუნვაც, მეზობელზე ზრუნვაც, შვილებზე ზრუნვაც, ყველაფერი ეს პირდაპირ აისახება გარემოზე. ხვალინდელ დღის წესრიგი და რომელიც ისეთია ბევრს.
სილქნეთის გადახვევა უფრო აფექტურია ვიდრე ზოგიერთის მეხსიერება. ხვალინდელ დღის წესრიგიდან გამომდინარე, თუ შეგიძლიათ ერთი кейს მაგალითი განვიხილოთ, აი რა იქნება ხვალ თქვენთვის ამოსავალი წერტილი ამ მაგალითის ჩვენებისათვის, რომ აი შეძლო თუნდაც ხელისუფლებამ, ცალკეულმა ბიზნესმენმა, ადამიანის ხედვამ ამ საკითხის მიმართ. მოგეხსენებათ ხვალ რამდენიმე ძირითადი მიმართულებაა და მე მინდა იცოდეს თქვენმა მაყურებელმა, რადგან ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები. ერთი ეს არის ბიომრავალფეროვნებისა და ეკოსისტემების ეკონომიკის შესახებ ძალიან დიდი პანელური განხილვა, მეორე ეს არის კლიმატი. ორივე მიმართულებით საქართველოს ბევრი აქვს საფიქრი. არის მცირე წარმატებები, მაგრამ უფრო მეტია გასაკეთებელი. იგივე ეკოსისტემების კუთხით მაგალითად საგარეჯო არის კლასიკური მაგალითი, სადაც დაუფიქრებელმა დამუშავებამ ტყის გამოიწვია წყლის დაკარგვა. და ჩვენ ხედავთ მოკლევადიანი და გრძელვადიანი ინტერესების ძალიან მკაფიო კონფლიქტს, როცა რამდენიმე ადამიანმა იშოვა რესურსი იმისი, რომ კარგად მოეწყო ცხოვრება და დანარჩენ ადამიანებს შეექმნათ სერიოზული პრობლემა. რეგულირების პრობლემაც ხომ არ არის, გარდა ინდივიდუალური თქვათ. რა თქმა უნდა, სახელმწიფო ბიზნესის ხარჯზე მოხდა. სახელმწიფო, რა თქმა უნდა, ნაწილობრივ ეს არის ტყის დაკარგვის გამო და არა ეს გადამამუშავებელი კომპლექსები რაც აშენდა, მაგას გვიყვარს. ტყის ჭრამ განაპირობა საგარეჯოში, მათ შორის ანუ ეს არ არის ერთადერთი მიზეზი, მაგრამ ზოგადად ტყე არის ერთ-ერთი ძირითადი წარმოქმნელი. საქართველოში განცდა იმისი, რომ ჩვენ ვართ წილხვედრი ქვეყანა და მე არაერთხელ მithქვავს. საქართველოში განაპირობდა უპასუხისგებლობას და არა ვალდებულებას. წილხვედრობა ნიშნავს ჩვენ ვალდებულებას და არა უპასუხისგებლობას, იმას რომ ყველაფერი თავისით იქნება. ტყის ჭრა სერიოზულად ამცირებს წყლის რესურსებს. გარდა ამისა, საქართველოში კლიმატზე რო ვისაუბროთ, 40% არის ბოლო 30 წლის მანძილზე მყინვარების ზედაპირი შემცირებული, რაც ასევე ამცირებს წყლის რესურსს, ამიტომ ჩვენ ავტომატურად ყველაფერს ავღებულობთ სარგებელსად. ჩვენ თუ არ ვიზრუნებთ იმაზე, როგორ ვაწყობთ ჩვენ ქვეყანას, როგორ ადაპტირებას როგორ ვახდენთ კლიმატის ცვლილების მიმართ, მათ შორის ძალიან სერიოზული გამოწვევების წინაშე დავდგებით. ამიტომ ბიომრავალფეროვნების ეკონომიკა ეს არის ეკონომიკა, რომელიც რეალურად ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ ვიარსებოთ. ანუ ეს არის ის ბუნებრივი რესურსი, რომელსაც ჩვენ პირველ რიგში კვებისთვის გამოვიყენებთ და მინდა გითხრათ, რომ თუ ჩვენ არ ვიზრუნებთ ამ რესურსზე, იგივე მაგალითად ტყეში კლიმატის ცვლილება იწვევს აბსოლუტურად დღემდე უცნობი დაავადებების, დღემდე უცნობი პარაზიტების წარმოქმნას. და ამაზე ადეკვატური ზრუნვის გარეშე თავის ნებაზე მიშვების რეჟიმში ძალიან სერიოზული პრობლემები შეიძლება დადგეს. პრაქტიკულად მაინტერესებს. გავიგე, რომ დღევანდელი ხვანდელი დღის დანიშნულება არის ის, რომ ადამიანებმა მაგალითად ისწავლონ, რომ კარგ მანქანას რომ ყიდულობენ, არ გავარდნენ და რა ქვია იმას, კატალიზატორი არ გაყიდონ ელიავაზე 80 ლარად, იმიტომ რომ ჯერთი დაჭირდებათ, ამისათვის საჭირო არ არის ტექნიკური ტექნოლოგიების აღდგენა, ტვინი ალბათ საჭირო. პრაქტიკულად ეს მეცადინეობა თქვენი მხრიდან, სამინისტროს მხრიდან, მესვეურების მხრიდან, როგორ იქნება? იქნება თუ არა ეს მსჯელობის საგანი დღეს, იმიტომ რომ ხვალზეგ ეს არის მნიშვნელოვანი აზროვნების ჩამოსაყალიბებლად, თქვენ გციტირებთ ამ შემთხვევაში რაც ბრძანეთ, აი ეს როგორ მივიტანოთ მოხმარებლამდე საიმისოთ, რომ დაზოგავს, რაც თქვენ მოიყვანეთ მაგალითი, ექნება მეტი შემოსავლები და გადარჩება ბუნებას და გარემოს. აი ეს რა ფორმით უნდა გავაკეთოთ მანდ? კარგია რომ ეს არ არის არც ერთი სამინისტროს კერძო ინიციატივა და რეალურად ეს არის მთავრობის ინიციატივა, მათ შორის ეკონომიკის სამინისტროა ძალიან აქტიურად ჩართული, მათ შორის გარემო, მათ შორის ჩვენ და ორი ძირითადი მიმართულება არის მთელ მსოფლიოში მიჩნეული პრიორიტეტად და ასევე საქართველოში. ერთი ეს არის სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერა ამ ტიპის პროექტების, ანუ მწვანე ეკონომიკის პროექტების, მათ შორის ინიციატივების მხარდაჭერა, მათ შორის საგრანტო მხარდაჭერა, რაც უფრო და უფრო აქტიური ხდება, იმიტომ რომ ეს არის სიგნალი სახელმწიფოს მხრიდან, რომ თემა არის აქტუალური, თემა არის მნიშვნელოვანი და ამ მიმართულებით მოძრაობა ღირს. მეორე საკვანძო მიმართულება, რა თქმა უნდა, არის განათლება და მინდა გითხრათ, რომ განათლება ყველა ქვეყანაში, რომელმაც გაიარა მსგავსი ეტაპები, ჩამოყალიბდა როგორც პრიორიტეტული. ანუ ჩვენ განათლებით მივაღწევთ ყველაზე სერიოზულ წარმატებას. სახელმწიფო ინიციატივები არ მოგწევს იმხელა ეფექტს, რამხელა ეფექტსაც მოგწევს განათლება. არ არის გრძელვადიანი, აი იცით როგორ არის. პირდაპირ პროპორციულად ძალიან მოკლევადიანი, აი გეტყვით. ძალიან მოკლევადიანი არის მაგალითად ის, რაც უკვე დაწყებულია, გარემოს დაცვითი მენეჯერი, როგორც პოზიცია, რომელიც არ არსებობდა წლების მანძილზე და ჩვენ დავიწყეთ გარემოს დაცვითი მენეჯერების მომზადება, არა იმიტომ რომ ვინმეს გარემო უნდა უყვარდეს. გარემოს დაცვის მენეჯერი ორგანიზაციაში
ისევ და ისევ ამცირებს ნარჩენებს, იმიტომ რომ ეკონომია გაუკეთოს ბიზნესის ფლობელს. ამცირებს გამონაბოლქვს, იმიტომ რომ ყველაფერი, რასაც ყრით, ანუ სარგებლოა, ყველაფერი ფულია, ხო? ანუ ყველაფერი ხარჯია. მაგრამ ყველა მიმართულებით ეკონომიკას ადამიანი ირჩევს, რომ არ დახარჯოს ერთჯერადად თქვა 500 ლარი იმისათვის, რომ არ დააბინძუროს გარემო და დაზოგოს წლის განმავლობაში 50 ლარი. აი მაგას გეუბნებით. ჯერთი პირველ რიგში ბიზნესებზე ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ მთავარი დამბინძურებელი მაინც ბიზნესი და ტრანსპორტია, ხო, საქართველოში. ანუ ჩვენ ლაპარაკობთ რაციონალურ მიდგომაზე. ადამიანი, რომელმაც ბიზნესმენი, რომელმაც გადაწყვიტა, რომ არ დახარჯოს ფული, გარემოს დაცვითი მენეჯერი ეუბნება, რომ შენ დღეს გააკეთებ ეკონომიას ლარისას და წელიწადში გააკეთებ 20 ლარის ეკონომიას. ამიტომ მოდი ავიღოთ სესხი ბანკიდან იაფასიანი და მოვახდინოთ. მაინც რეგულირების ნაწილზე გადავიდეთ. არ არის რეგულირება, ეს არის რაციონალი, ძალიან მკაფიო რაციონალია. ანუ გარემოს დაცვითი მენეჯერი ფინანსების დონეზე უთვლის ბიზნესის მეპატრონეს ეკონომიურ ეფექტს მისი საქმიანობისას და არა ის, რომ ვინმეს უნდა უყარდეს გარემო. ძალიან კარგია, რომ ადამიანები, რომლებსაც უყართ გარემო არსებობენ, მაგრამ ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ რაციონალურად ადამიანები, რომლებიც რაციონალურად თვლიან და ესმით, რატომ უნდა დაიცვან გარემო, ისინი არსებობდნენ რაც შეიძლება მეტი. თემა გარემოს დაცვის მენეჯერები, ახალი თემა კიდე ერთი, რაც თემურ მურღულიამ წამოწია ჩვენთან საუბარში და ბოლოსკენ უნდა წავიდეთ უკვე. თქვენ თვითონ ახსენეთ ეს გრიფირების წესი, მე დღევანდელი მდგომარეობით მაინტერესებს სტატუსი. ამ ეტაპზე სადავართ ბატონ თემურ? თქვენ ურთიერთობთ ამ საერთაშორისო ასოციაციასთან, ადგილობრივებთან. დღეს სტატუსი რა არის? დღეს გრიფირების წესმა განიცადა მნიშვნელოვანი ცვლილებები დღეის მდგომარეობით, დაემატა ძალიან ბევრი ახალი მიმართულება, დაემატა მდგრადი განვითარების თემატიკა, დაემატა სტანდარტები, მოთხოვნები გაიზარდა მნიშვნელოვნად ხარისხის მიმართ. პრაქტიკულად ის უკვე მზად არის ხელმოსაწერად და მე ვფიქრობ, რომ ამ კვირის ბოლომდე დანამდვილებით უკვე გამოხდება. და ურთიერთობები კერძო სუბიექტებთან კონსულტაციები ჩვეულებრივად გრძელდებოდა. კონსულტაციების ეტაპი გავიარეთ, მინდა გითხრათ, რომ კონსენსუსი რაიმე საკითხზე თავად გამომცემლებს შორის ვერ შედგა, ანუ არიან გამომცემლები, რომლებიც რაღაც მიმართულებას უჭერენ მხარს, გამომცემლები, რომლებიც რაღაც მიმართულებას უჭერენ მხარს, თუმცა ჩემთვის დღევანდელი განხილვის კონტექსტში მნიშვნელოვანია, რომ არავის არ გაუპროტესტებია და ეს შეუძლებელიც იყო ის ცვლილებები, რომლებიც ჩვენ მდგრადი განვითარების კუთხით შევიტანეთ წიგნებში, ანუ შეუძლებელი იქნება ძველი წიგნების უბრალოდ სახეცვლილებით მათი ჩაბარება როგორც ახალის. ანუ თვისობრივად უნდა შეიცვალოს შიგთავსი იმისთვის, რომ ბავშვებს ვასწავლოთ რამდენად გრძელვადიანი ამოცანები მნიშვნელოვანია, პრინციპულია და არ ღირს მარტო მოკლებადიან ამოცანებზე ორიენტირება. ეს ჩვენ წიგნებში არ იყო წლების მანძილზე. ალბათ მინიმუმ 30-40% უნდა შეიცვალოს იმისთვის, რომ ახალი წიგნები შეესაბამებოდეს მნიშვნელოვნად გაზრდილ სტანდარტებს წიგნების მიმართ. დავინტერესდეთ მათ შორის რას ამბობენ გამომცემლებიც, სხვაებიც, ვისთანაც მთელი აღნიშნული განმავლობაში კონსულტაციები ქონდა განათლების სამინისტროს. მადლობა თემურ მურღულიას მომბრძანებისთვის, საინტერესო თემების გამოწვევისთვის, რომელმაც მართლა ჩვენთვის პირადად რამდენიმე თემას მისცა დასაბამი და ამაზე გავაგრძელებთ მუშაობას, მიღმა იმისა, რომ თვითონ ბატონი თემური აპირებს სოციალურ ქსელში გააქტიურებას საიმისოთ, რომ თავისი ნარატივი მოსდოს ყველას და ყველაფერს. ასეა? უღრმესი მადლობა, აუცილებლად ესე იგი ჩვენ დიდი მადლობა ბატონო. ჩვენ პრინციპში მწვანე თემატიკა უნდა გავაგრძელოთ და გარემოს დაცვა, ოღონდ ამჯერად საქართველოს ფარგლებს გარეთ. ნიუ-იორკში მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე მაღალ ქალაქში, სადაც მწვანე საფარი არც ისე ადვილად ხვდება თვალს, ზოგ ადამიანს აივანზე სახურავზე ან მიწის პატარა ნაკვეთზე საკვები მოყავს. ქალაქს კიდევ ერთი უცნაური ბოსტანი შეემატა ტივი, რომელიც ის ტრევერზე მდებარეობს, თვითკმარი სისტემა და წლის განმავლობაში სტუმრებს უფასო ხილ ბოსტნეულს თავაზობს. ამერიკის ხმის ჟურნალისტი ია მეურმიშვილი დეტალებით. ეს მოტივტივე ბაღი ნიუ-იორკში მდინარეს მიუყვება და მასზე ნახავთ სხვადასხვა ბოსტნეულს, მწვანილს და ხილს. უცნაურ ბოსტანში შეხვალთ თუ არა შოკოლადის სურნელს იგრძნობთ. ეს იმიტომ, რომ ნიუ-იორკის ერთ-ერთმა შოკოლადის ქარხანამ მოტივტივე ბოსტნის პროექტს ქოქოსის ნარჩენები სასუქის სახით გადასცა. სასიამოვნო სურნელის ფონზე აქ ადამიანებს შეუძლიათ სასურველი ბოსტნეული და მწვანილი დაკრიფონ და სახლში უფასო წაიღონ. ამ უჩვეულო პროექტს მოტივტივე ტყე ჰქვია და ის მერი მატინი. ადგილობრივმა ხელოვანმა დაიწყო, რომელსაც ნიუ-იორკელების ყურადღების მიპყრობა ეგრეთ წოდებულ ურბანულ ფერმებზე სურდა.
შევიმუშავეთ სისტემა, რომელიც ისწრიბერიდან წყლის ამოღების, გაწმენდის და სარწყავწყლად გამოყენების საშუალებას გვაძლევს. ანუ ეს სისტემა მთლიანად თვითკმარია, მცენარეები კი მრავალწლიანი. ისინი ყოველ წელს ძლიერდება. ხელოვან სურს ნიუ-იორკის პარკებისა და რეკრეაციის დეპარტამენტს ხელი შეუწყოს ქალაქის კუთვნილებაში მყოფი ზოგიერთი ტერიტორია საჯარო ბოსტნებისთვის გამოყენოს. ნიუ-იორკში 12,000 ჰექტარზე მეტი მიწა ქალაქის საკუთრებაშია. ამ ტერიტორიის ნაწილი შეიძლება საკვების, სუფთა ახალი ჯანსაღი და გემრიელი საკვების მოსაყვანად გამოვიყენოთ. ხილბოსტნის ასეთი ტყეების გაშენება მდინარეებზე კანონით დაშვებულია, მაგრამ მიწაზე ჯერ არა. ეს კარგი მოდელი იქნება ქალაქის საჯარო მიწებისთვის. მომდევნო რამდენიმე თვის განმავლობაში მოტივტივე ფერმა ქალაქის ტერიტორიაზე რამდენიმე ადგილზე გაჩერდება და ადგილობრივებს მისი დათვალიერების და მოსავლის დაგემოვნების საშუალებას მისცემს. ია მეორმიშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. საქმიანი დილა ბიზნეს სიახლეებით განაგრძობთ ეთერს. სახელმწიფო აუდიტის სამსახური თბილისის მერიის საქმეზე შუალედურ დასკვნას საქვეყნების დასკვნა კი ეხება ყოფილი მთავარი პროკურორის ოთარ ფარცხალაძის კუთვნილი კომპანიისათვის ვერეს ხეობაში მიწის ნაკვეთის სანაცვლოდ მერიის მიერ 2 ნაკვეთის გადაცემას. სამსახურმა ეს ოპერაციები შეისწავლა და გამოთქვა ვარაუდი, რომ მერიის მხრიდან ადგილი ჰქონდა ფარცხალაძის კომპანიის პრივილეგირებულ მდგომარეობაში ჩაყენებას. შუალედური დასკვნა ჟურნალისტებს გენერალურმა აუდიტორმა ლაშა თორდიამ და მისმა მოადგილემ ნინო ლომჯარიამ პირადად წარუდგინეს. ამ დასკვნით პროკურატურაც დაინტერესდა და აუდიტის სამსახურისგან შესაბამისი მასალები მათივე ინფორმაციით გამოითხოვეს. ეს არის გეგმიური აუდიტი, რომელიც თბილისის მერიის საქმიანობის 2015-2016 წლების პერიოდს მოიცავს და გამოქვეყნებული მასალები მისი მხოლოდ ერთი ნაწილია. ძირითადი ესე ვთქვათ მიგნება და საეჭვო გარემოება არის ის, რომ 2012-2016 წლებში ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით შპს BSRCDG დეველოპმენტი უშედეგოდ ითხოვდა მერიისგან, თბილისის მერიისგან კომპენსაციას და არ არსებობს გარემოებები და მიმოწერა, რომელიც დაგვიდასტურებს, რომ რაიმე ტიპის კომუნიკაცია მერიასა და ამ შპს-ს შორის არსებობდა კომპენსაციის თაობაზე. 2016 წელს კომპანიის მესაკუთრისმლებიდან 45 დღის ვადაში თბილისის მუნიციპალიტეტმა სრულად დააკმაყოფილა ის მოთხოვნა, რაც ჰქონდა ახალ ფლობელს და მისცა მას კომპენსაცია და კომპენსირებული ქონების ღირებულება 5-ჯერ აღემატებოდა ზარალის მიღების პერიოდში და ასევე მიწის ნაკვეთში ახალი მესაკუთრის მიერ გადახდილ თანხას, ანუ რეალურ ღირებულებას, რითაც გაიყიდა აღნიშნული მიწის ნაკვეთი. ჩვენ კიდევ სხვა ფაქტებთან დაკავშირებით, რომელიც აი ამ პროცესში მიმდინარეობდა, თავი შევიკავეთ დამეტებითი მსჯელობისგან, იმიტომ რომ არ ყოფილიყო ინტერპრეტაციები მერიის მხრიდან თუ სხვა პირების მხრიდან და შემდგომ არ აღმოჩენილიყო რაღაც დამატებითი დოკუმენტები. დღეს ქალაქთვის მერმა თქვა, რომ ყველა დოკუმენტაცია მივაწოდეთო. დიახ, რა დოკუმენტაციაც მოგვაწოდეთ, იმ დოკუმენტაციებში არ არის ზუსტად ის მტკიცებულებები, რომლითაც ჩვენ გამოვიტანეთ დასკვნას, რომ მერია მართლაც ადეკვატურად მოქმედებდა იმ პირებთან მიმართებაში, რომლებიც 4 წლის მანძილზე თხოვდნენ მიწის ნაკვეთზე კომპენსაციის გაცემას. ამ დრომდე აუდიტის სამსახურის დასკვნის შესახებ დედაქალაქის მერს თავად განცხადება არ გაუკეთებია, თუმცა მან გუშინ ლაშა თორდიას განცხადებასთან დაკავშირებით აღნიშნა, რომ მერიაში ყოფილ მთავარ პროკურორ ოთარ ფარცხალაძესთან დაკავშირებით გარკვეულ დოკუმენტაციას ვერ მიაკვლეს. დავით ნარმანიაკი ამბობს, რომ ყველა დოკუმენტი, რაც მერიას ჰქონდა, სახელმწიფო აუდიტის სამსახურის თანამშრომლებს გადასცეს. ჟურნალისტებთან კომუნიკაციისას კიდევ ერთი კითხვა დაისვა, განიხილება თუ არა დავით ნარმანიას კანდიდატურა აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელის თანამდებობაზე. თბილისის მოქმედმა მერმა ეს ინფორმაცია დაადასტურა. ის ამბობს, რომ განიხილება რამდენიმე ვერსია, მათ შორის ერთ-ერთი სწორედ აუდიტის სამსახურიც არის. ინფორმაცია არის გავრცელებული ინფორმაცია, ამიტომ ნუ გაუსწრებთ მოვლენებს, იქნება შესაბამისი გადაწყვეტილებები მიღებული, კონსულტაციები მიმდინარეობს რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხზე, მათ შორის არის არჩევნებთან დაკავშირებული საკითხი და როგორც კი დასრულდება კონსულტაციები, აუცილებლად გაიგებთ ამის შესახებ. რამდენიმე ვერსია განიხილება. მათ შორის განიხილება ეს ვერსიაც.
მთავრობამ პარლამენტს საკანონმდებლო პაკეტი წარუდგინა, რომლის თანახმადაც ზოგიერთი კატეგორიის ეკონომიკური დანაშაული სისხლის სამართლის წესით დასჯადი აღარ იქნება. გარდა ამისა, მსუბუქდება სისხლის სამართლის კოდექსის 218 მუხრი, რომელიც პასუხისმგებლობას გადასახადებისაგან თავის არიდებაზე აწესებს. საგადასახადო კოდექსში და სისხლის სამართლის კოდექსში დაგეგმილი ცვლილებების ინიცირება ბიუროს ხდომაზე მოხდა. სისხლის სამართლის კანონმდებლობაში დაგეგმილი ცვლილებებით დანაშაულად აღარ ჩაითვლება ისეთი ქმედებები, როგორიც არის სამეწარმეო საქმიანობისათვის საქონლის სასაქონლო ზედნადების გარეშე ტრანსპორტირება, მყიდველის მოთხოვნისას სასაქონლო ზედნადების გაუცემლობა ან საქონლის შეძენისას სასაქონლო ზედნადების მიღებაზე უარი. არარეზიდენტისთვის სასოფლო მიწების პირდაპირ გასხვისება გარკვეული დათქმის დავალდებულების გარეშე არ მიაჩნია მართებულად სოფლის მეურნეობის მინისტრს. ამასთან სოფლის მეურნეობაში გასული წლების საინვესტიციო აქტივობის პერსპექტივასთან დაკავშირებით ისაუბრა მან და იმის დასტურად ღირს თუ არა ლიბერალური მოდელით გარკვეული რისკების გაწევა. დავითაშვილი ამბობს, რომ უცხოელებზე მიწის გასხვისების კანონმდებლობაზე იუსტიციის სამინისტრო მუშაობს. სოფლის მეურნეობის სამინისტრო კი მხოლოდ იხილავს და შესაბამის დასკვნას ამზადებს. ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით კი 2017 წლის იანვარ-აპრილში საქართველოსთან მსოფლიოს 39 ქვეყანაში ექსპორტირებულია 19 მილიონი ბოთლი ღვინო, რაც 59%-ით აღემატება გასული წლის ამავე პერიოდის მონაცემებს. იანვარ-აპრილში ექსპორტირებულია 41.400.000 ამერიკული დოლარის ღირებულების ღვინო, რაც 54%-ით მეტია ამავე პერიოდის მაჩვენებელზე, ოღონდ გასულ წელთან შედარებით. ექსპორტის მატება უნდა აღინიშნოს ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის ჩინეთი და ამ შემთხვევაში 207%-იანი ზრდა. აზერბაიჯანში 217%-იანი, რუსეთში 87%-იანი, საფრანგეთში 322%-ით არის ზრდა დაფიქსირებული, ისრაელში 150%-ით, გერმანიაში 38%, ბელორუსში 27%, პოლონეთში 19%, უკრაინაში 26% და ლატვიაში 14%-ით. ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების 2017 წლის 4 თვის მონაცემებით ექსპორტიორ ქვეყნებში პირველ ადგილს რუსეთი იკავებს, სადაც 11.076.205 ბოთლის ექსპორტირება მოხდა და მას მოყვა ჩინეთი, სადაც 2.791.981 ბოთლი გაიგზავნა. მესამე ადგილს უკრაინა იკავებს, ამ შემთხვევაში 1.894.212 ბოთლი ღვინის და ალკოჰოლური სასმელის ექსპორტირება მოხდა, მეოთხე ადგილზე კი პოლონეთია, მეხუთე ადგილზე ყაზახეთია, სადაც 602.407 ბოთლი ღვინო და ალკოჰოლური სასმელის ექსპორტი განხორციელდა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში ამასთან დაკავშირებით ამბობენ, რომ სოფლის 14 ქვეყანაში იანვარ-აპრილში ექსპორტირებულია ჯამში 4.325.298 ბოთლი ბრენდი, რაც 56%-ით აღემატება ამავე პერიოდის მაჩვენებელს. მაისი განსაკუთრებით დატვირთული აღმოჩნდა უქმე დღეებით 26 მაისსაც დავისვენებს დღეს ქართულ საგაისვენებელ საქართველოში. სადრაღონისძიებები გეგმება წლევანდელ 26 მაისს. ამ თემაზე სასაუბრო თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს. თათია, დილა მშვიდობის. როგორი იქნება წლევანდელი დამოუკიდებლობის დღისადმი მიწვრთნელი ღონისძიებები და რომელი ქალაქები იქნება ჩართული? დილა მშვიდობისა, კიდევ ერთხელ საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიწვრთნელი წლევანდელი საზეიმო ღონისძიებები ვეფხისტყაოსნის თემატიკით იქნება დატვირთული. როგორც ბოლო მთავრობის ხდომაზე პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა უკვე დაანონსა, წელს შოთა რუსთაველის დაბადებიდან 850 წლის იუბილეს აღსანიშნავად ლოზუნგით მე რუსთაველის ქვეყნიდან ვარ ღონისძიებები თბილისში და მთელი საქართველოს მასშტაბით გაიმართება. სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები რუსთაველის გამზირზე დღის დილის 11 საათიდან იწყება, გაიმართება საბავშვო კონცერტები და ასევე მთელი დღის განმავლობაში იქნება ვიქტორინები ვეფხისტყაოსნიდან. ტრადიციულად წელსაც თავისუფლების მოედანზე სამხედრო ტექნიკა გამოიფინება, ხოლო დღის 12 საათზე გაიმართება ახალწლოვანთა ფიცის დადების ცერემონია. 11 საათიდან 21 საათამდე რუსთაველის გამზირზე ტექნოპარკის სივრცეში წარმოდგენილები იქნებიან სტარტაპერები, რომლებიც თავიანთ ნამუშევრებს შეასრულებენ თემატურად ვეფხისტყაოსნის მიხედვით და გაიმართება გამოფენა გაყიდვა. ასევე იქნება კონცერტი ვეფხისტყაოსნის თემატიკაზე, ინსტალაცია ვეფხისტყაოსნის უცხოური გამოცემები და ასევე მოხდება პოემის გმირების ვირტუალური გაცოცხლება. ღონისძიებაში ამავე თემატიკით ერთვება კულტურის სამინისტრო, როგორც მანანა ბერიკაშვილმა გითხრა, მათი ორგანიზებით მოეწყობა 3 არტ-კაფე, სადაც სხვადასხვა კულტურული ღონისძიებები მოეწყობა, მათ შორის 26 მაისისთვის იგეგმება 21 საუკუნის ხელნაწერი ვეფხისტყაოსნის დასრულებაც.
ლოკაცია იქნება ამ კაფეში სწორედ ყველაფერი გაკეთდება იმისთვის, რომ საზოგადოებამ ვისაც კი სურვილი ექნება თითო კუპლეტი მაინც გადაწეროს ვეფხისტყაოსნის. ამავდროულად მსახიობები წაიკითხავენ დიდ ნაწყვეტებს ვეფხისტყაოსნიდან, ეს იქნება გახმოვანებული ისე, რომ მთელ რუსთაველზე გაისმება. მეორე კაფეში ჩვენ გვექნება ორი მიმართულება, ერთი ნოდარბეგიაშვილი, ის ბავშვებთან ერთად კითხულობს და ასურათებს ვეფხისტყაოსანს. მესამე კაფეში იქნება ჩვენი რეწვის გამოფენა, რომელიც აგრეთვე მთლიანად ამ თემით იქნება დატვირთული. ასევე მოეწყობა სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის დეკორაციები და 80-მდე მეწარმის, ასევე კოოპერატივების პროდუქციის გამოფენა გაყიდვა. საზეიმო ღონისძიებები თბილისში ვარდების მოედანზე 21 საათზე გალა კონცერტით დასრულდება, რომელიც თბილისის მერიის ორგანიზებით იმართება. ასევე აღსანიშნავია, რომ წელს პირველად 26 მაისის ღონისძიებებს შეუერთდება კერძო სექტორის სტარტაპ მარკეტის სხვადასხვა დარგის 80-მდე მეწარმეს გაერთიანებს, რომლებიც საერთო თემატურ გამოფენა გაყიდვას გამართავენ. დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები თბილისის გარდა ყველა თვითმმართველ ქალაქში გაიმართება. თითოეულ ქალაქში იქნება სამხედრო ტექნიკის გამოფენა, დასკვნითი კონცერტი და ასევე ადგილობრივი თვითმმართველობების მიერ ორგანიზებული საბავშვო გასართობი სპორტული ღონისძიებები. გარდა ამისა, სხვადასხვა ქალაქში სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებს მოაწყობენ სამინისტროები, მაგალითად მცხეთაში სოფლის მეურნეობის სამინისტრო ქართველი მეწარმეების მიერ დამზადებული პროდუქციის გამოფენა გაყიდვას მოაწყობს, ხოლო გორში ევროინტეგრაციის სამინისტრო უვიზო მიმოსვლის სიმულაციურ სივრცეებს მოაწყობს. აქ ამასთანავე აღსანიშნავია, რომ რაბათის ციხეში 15 საათზე შოთა რუსთაველის მე-12 საუკუნის პერიოდის გაცოცხლების ცერემონიალი გაიმართება. ველოდებით 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნას. საინტერესო ანონსი აქვს ამასთან დაკავშირებით ანალიტიკასაც და მთელი მომდევნო დღეების განმავლობაში მიმდინარე კვირაში ისიძრელებს. ნახოთ, როგორ იქნება საქმიანი დილის დამოუკიდებლობის დღე და პრინციპში მთელი საქართველოს მასშტაბით ღონისძიებების შეფასება გვაინტერესებს. რამდენიმე დღეში კი ამას მათ შორის ჩვენი ეთერით მოვისმენთ. ახლა რეკლამის რო გვაქვს და სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის ვარ TV პირველზე და გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. ყველას დიდი მადლობა იმ ყურადღებისთვის, რასაც იჩენთ ჩვენს მიმართ. ყველაზე საქმიანებისთვის საეთერო დრო ეხლა ეთმობა უკვე გალტენ ტაგარს და
ეგრეთ წოდებულ მორიგ მიმოხილვას ეკონომიკური სიტუაციისა და მდგომარეობისა. ამას ტრადიციულად ევა ბოჭორიშვილი გაგვაცნობს. ძირითადი საექსპორტო საქონლიდან აპრილში არის გაზრდილი სპილენძის, სფეროშენადნობების, მედიკამენტების და ავტომობილების ექსპორტი და პრინციპში შეგვიძლია ამითივე დავიწყოთ ევა, რომ რა ტენდენციების გამოკვეთა შეგვიძლია უკვე ამ კვირაში. დილამშვიდობის. მიდან ტენდენციები რაც წლის დასაწყისში გქონდა ისევ იგივეა. შენარჩუნებულია იგივე. შენარჩუნებული ერთადერთი რაც აღსანიშნავი არის ის რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში ექსპორტის ზრდა საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის რომ სავაჭრო დეფიციტი შემცირებულიყო აპრილში იმპორტი გაგვეზარდა მაგრამ შედარებით დაბალი ტემპებით და შესაბამისად სავაჭრო დეფიციტი გაუმჯობესებული გვაქვს დაახლოებით 3%-ით აპრილის თვეში აქ გამოვყოფდი ექსპორტის და სამი ძირითადი საექსპორტო ქვეყნის მიმართულებით რუსეთში გაგვეზარდა მნიშვნელოვნად 128%-ით. მე ხა ჯამურად რო შევხედოთ აპრილის თვეს, ძირითადად მთავარი ზრდის წარმმართველი იყო დსთ-ს ქვეყნების ბაზარი. მათ შორის სხვა ქვეყნებშიც არის ზრდა დსთ-ს მიმართულებით, ეს არის აზერბაიჯანი, სომხეთი, უკრაინა, მნიშვნელოვანი ზრდა გვაქვს. გვაქვს 50%-ზე მეტი ზრდა თურქეთის მიმართულებით. ბოლო ორი თვე კლება დაფიქსირდა თურქეთის მიმართულებით, უნიშნელო ხა ბოლოს მარტში იყო 2%-იანი კლება ახლა არის მნიშვნელოვანი ზრდა და ჩინეთის მიმართულებით გვაქვს 16%-იანი ზრდა. და აქვე აღნიშნავ რომ ევროკავშირის მიმართულებით გვაქვს შემცირება დაახლოებით 1.7%-ის ჯამურად აპრილის თვეში, მაგრამ წინა თვეებში ზრდა გქონდა ევროკავშირის მიმართულებით და კვლავ ჩვენი 4 თვეში ჩვენი ექსპორტის მეოთხედი დაახლოებით გადის ევროკავშირის ბაზარზე. როგორც აღნიშნეს სასაქონლო ჯგუფებში გაზრდილი გვაქვს სპილენძი, ფეროშენადნობები, მანქანები და მედიკამენტების ექსპორტი. ძირითადი საქონლიდან აპრილში კლება გქონდა მხოლოდ ორი მიმართულებით, ეს არის თხილი და ოქრო და შეიძლება ამითაც აღინიშნოს ეს ევროკავშირის კლება. იტალიაში გადის თხილი და სხვა ევროკავშირის ქვეყნებში. იმპორტის მიმართულებით დაფიქსირდა იმპორტი გაიზარდა დაახლოებით 6%-ით და ძირითადი საიმპორტო საქონლიდან რაც წლის დასაწყისში იყო მსოფლიო ბაზარზე ფასების მატების გამო გაზრდილია ნავთობის იმპორტი, მათ შორის სპილენძის, რომლის დიდი ნაწილიც არის რეექსპორტი, მედიკამენტების იმპორტი ამ შემთხვევაში შემცირებულია და მანქანების იმპორტი გვაქვს გაზრდილი ბოლო ორი თვეა ეს ალბათ ხდება იმის გამო რომ ნაწილი ამაზე გადის რეექსპორტზე და მოთხოვნა არის გაზრდილი აზერბაიჯანის მხრიდან სავარაუდოდ იმიტომ რომ იქ ხედავთ ჩვენ ექსპორტის მნიშვნელოვან ზრდას აზერბაიჯანის მიმართულებით. ხა 4 თვე რო შევაჯამოთ ექსპორტი არის დაახლოებით 30%-ით გაზრდილი. ექსპორტი მნიშვნელოვანი ზრდა არის ეს $800 მილიონი. იმპორტია გაზრდილი დაახლოებით 12%-ით. დაახლოებით $2.3 მილიარდ და სავაჭრო დეფიციტი გაზრდილი გვაქვს დაახლოებით 6%-ით $1.5 მილიარდ. მიუხედავად იმისა, რომ აპრილის თვეშიც ჩვენ შევამცირეთ რეალურად ეს დეფიციტი. საერთო ჯამში ეს მაინც გაზრდილი არის 6%. დიახ 6%-ით, იმიტომ რომ ეკონომიკური ზრდასთან ერთად თან ხა იმპორტულ საქონელზე იზრდება მოთხოვნა. მნიშვნელოვანი არის კიდე ფულადი გზავნილების და აქაც ესე იგი ის ტრენდი რაც არის წლის დასაწყისიდან არის გაგრძელებული. გზავნილები 12%-ით გაიზარდა აპრილის თვეში, ძირითადი ქვეყნებიდან ზრდა გვაქვს რუსეთიდან, მნიშვნელოვანი ამერიკიდან, ისრაელიდან და თურქეთიდან. კლება დაფიქსირდა საბერძნეთის შემთხვევაში და რუსეთშიც გამოვყოფდი იმას, რომ მაგალითად ახლა ჯამურად რუსეთიდან აპრილში კი გვაქვს მნიშვნელოვანი და 12%, მაგრამ წინა სამ თვეს რო შევადაროთ, საშუალოდ 30%-იც იყო გაზრდილი, ამ თვეში კი გაიზარდა რუსეთიდან გზავნილები, მაგრამ არა იმ ტემპით, რაც მაგალითად პირველ კვარტალში შესაძლოა 30%-ით გაიზარდა რუსეთიდან. აპრილში ტემპი არა არის. ის ტემპი შემცირდა. მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც მნიშვნელოვანი მატება გვაქვს და 4 თვეში არის გზავნილები დაახლოებით $400 მილიონამდე გაზრდილი 20%-ის ფარგლებში, რაც მნიშვნელოვანი მატებაა. როგორც წინა თვეებში აღნიშნავდი, წინა გამოსვლებშიც, ეს ჯამური მონაცემები, საგარეო შემოსავლების კუთხით, როგორც ექსპორტის, ისე გზავნილების მიმართულებით, კვლავ ჩამორჩება 2014 წლის მაჩვენებელზე. რა თქმა უნდა, გაუმჯობესებულია მნიშვნელოვნად 15-16 წელთან მიმართებაში, მაგრამ 2014 წელთან მიმართებაში, ნომინალურ გამოსახულებაში კვლავ ნაკლები
შემოსავლები გვაქვს. და კიდე რაც წინა კვირაში გამოქვეყნდა, ეს არის წარმოებელთა ფასების ინდექსი. თვიურ ჭრილში გვაქვს ჩვენ შემცირებული 1.3%-ით ეს ინდექსი და წლიურად გაზრდილია დაახლოებით 3% და ძირითადად ზრდა დაფიქსირდა გადამამუშავებელ მრეწველობაში, ელექტროენერგიის და წყლის წარმოებაში და სამთო-მოპოვით მრეწველობაში და ამის გამო გვაქვს ჩვენ წლიურ ჭრილში ეს ფასების მწარმოებელთა ფასების ინდექსის და ეს არის ის ძირითადი მონაცემები, რაც წინა კვირაში გამოქვეყნდა და მომავალში მივოვიხილოთ ამ კვირის მონაცემებს. ნახოთ რა იქნება. დიდი მადლობა ევა ბოჭორიშვილს. აი ამჯერად უკვე სწორად თქვი. დილიდან რამდენიმე შესვლა დაუშვი და როგორც კი ახლა გოგა მელიქიძეზე გადავალ ევა მოგიყვები, იმიტომ რომ მინდა რომ ახლა უკვე ევას კოლეგა გალტენ-დაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გიორგი მელიქიძე მოვიწვიო ჩვენთან პირდაპირ ჩართვაზე გალტენ-დაგარტის სათავო ოფისიდან. გოგა დილამშვიდობის, კი მოგვანატრე თავი ამასობაში, თუმცა დარწმუნებული ვარ რომ საკმაოდ ბევრი დაგვიგროვდა სასაუბრო. ტრამპის ტემპებიდან გამომდინარე რა ალიაკოცაც აყენებს ზოგადად ამერიკის შეერთებულ შტატებში და მსოფლიოში. დარწმუნებული ვარ ამერიკის შეერთებული შტატების თემა ერთ-ერთი წამყვანი იქნება შენს მიმოხილვაში. მაყურებელიც მონატრებულია ჩვენს ანალიტიკას, ასე რომ უსმენთ გალტენ-დაგარტის სათავო ოფისიდან გოგა მელიქიძეს. მოგესალმები გიორგი, მივესალმები ტელემაყურებელს, რადიო მსმენელს. შენ მართალი ხარ, ჩვენ დიდი ხანი არ გვისაუბრია, ამიტომ მოდი ძირითად ტენდენციებს შევაფასებ და მე ცოტა დეტალებში წავალ. ამერიკაში ძირითადი ტენდენცია არის შემდეგი, რეალურად ამერიკელი საინვესტიციო საზოგადოება და ინვესტორები კარგად გრძნობენ იმას, რომ ამერიკული საფონდო ინდექსები უკვე საკმაოდ გაიზარდა ფასში და ისინი ასე ვთქვათ, გადაჭარბებულ ფასებში ივაჭრებიან. კონკრეტულად ვთქვათ, ციფრები მაგალითად NASDAQ-ი გაიზარდა 13%-ით, ყველაზე მაღალი წლის დასაწყისიდან დღემდე, S&P გაიზარდა დაახლოებით 6.3%, Dow Jones გაიზარდა დაახლოებით 5.3%-ით. ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ ამერიკული ასე ვთქვათ, აქციები, კონკრეტულად აქციებს გამოყოფდი და არა სხვა ასე ვთქვათ, საინვესტიციო კლასებს, საკმაოდ გაზრდილია ფასებში. ეს დინამიკა აჩვენებს იმას, რომ ამერიკელი ინვესტორებმა რამე 2009 წლის შემდეგ საკმაოდ დიდი ფინანსური კრიზისი გაიარეს, ამ ეტაპზე გაცილებით ფრთხილად არიან და ნებისმიერი ესეთი შეიძლება ითქვას ცუდი ნიუსი, არასწორი სიტყვა, მაგრამ ნებისმიერი ესეთი მოულოდნელი გადაწყვეტილება ტრამპის ნიშნულოვანი გადაწყვეტილება ტრამპის, რომელიც არ შეესაბამება მის დანაპირებს საარჩევნო კამპანიის შემთხვევაში, რაც საარჩევნო კამპანიის დროს მან გააკეთა, მძიმედ აისახება უკვე საფონდო ინდექსებზე. ხო, არავის არ უნდა რომ ესე ვთქვათ მიკრო ან კიდე მოკლევადიან ფინანსურ კრიზისში მიიღოს მონაწილეობა, ამას გარკვეულწილად გრძნობენ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვთქვი, აქციები ძალიან გაზრდილია ფასში და ამიტომ ნებისმიერი გადაწყვეტილების მიმართულებით არიან ორმაგად ფრთხილად, ვიდრე ისინი აქამდე იქნებოდნენ. ამ შემთხვევაში ხედავთ ჩვენ ასევე ამის გაგრძელება ის ტენდენცია რომ ამერიკულ ასე ვთქვათ ობლიგაციებზე ფასი ყოველდღე უფრო იზრდება, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში როცა ტრამპი ასე ვთქვათ თავის უცნაურ რადიკალურ გადაწყვეტილებას მიიღეს და გასუპირას გამოყოფდი მის კონკრეტულ გადაწყვეტილებას, რომ მან შეაჩერა ის გამოძიება, რაც მიდიოდა ესე ვთქვათ ამერიკის საარჩევნო კამპანიის შემთხვევაში, როცა ტრამპის ასე ვთქვათ კამპანიის ასე ვთქვათ თანამშრომლებისა და რუსეთის სახელმწიფო შორის რაღაც გარკვეულ თანამშრომლობაზე იყო საუბარი და ეს გამოძიება მან პროაქტიულად მოითხოვა ამის გაჩერება, ამან გამოიწვია საფონდო ინდექსების შემცირება, ფასებში აქციების შემცირება, რაც გარკვეულწილად კიდევ ერთხელ ვთქვი მოსაუბრებელი იყო, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიძახე ინვესტორებმა იციან რომ ისინი გაზრდილ ფასებში არიან, თან არ შორდებიან ამ აქციებს, ამავდროულად უყურებენ ტრამპის გადაწყვეტილებას და უნდათ რომ მაქსიმალურად ფრთხილად იყვნენ და ეს აისახება ობლიგაციების ფასზე ამერიკაშიც, იმიტომ რომ როცა ისინი ტრამპის გადაწყვეტილება მათ ესე ვთქვათ გარკვეულ ცუდ ნიუს და ცუდ სიგნალებს აძლევს, ისინი ძირითადად მიდიან ობლიგაციებში და შესაბამისად ვხედავთ ჩვენ მუნიციპალურ ობლიგაციებზე ფასის დას, ვხედავთ სახაზინო ობლიგაციებზე ფასის დას, ვხედავთ კორპორატიულ ობლიგაციებზე ფასების დას და ამავდროულად ეს ვთქვათ პატარ-პატარა ტრამპის გადაწყვეტილებები, ან ესეთი კრიტიკული გადაწყვეტილებები აქციებში იწვევს დაახლოებით 1%-იან ვარდნას, სწორედაც კიდევ ერთხელ ვიტყვი იმის გამო, რომ აქციები არის საკმაოდ გაზრდილი თავის ფასში. ამავდროულად ოქროს ფასია გაზრდილი, რაც როგორც წესი ბუნებრივია ხოლმე, იმიტომ რომ როცა მაგალითად S&P 500 დაბლა მოდის ან
ამერიკული საფონდო ინდექსები დაბლამოდის, ოქროს ფასი იზრდება და ისინი ასე ვთქვათ სარკისებრი კოროლირებენ ერთმანეთთან. ამავდროულად ნავთობის ფასაც შევეხები, ნავთობის ფასიც ცოტა ზრდის ტენდენციით გამოირჩევა, იმიტომ რომ ოპეკი და რუსეთმა ესე ვთქვათ განაგრძეს და გადაავადეს ნავთობის მიწოდების შეზღუდვა, რაც ესე ვთქვათ ფასების დაციწევს ნავთობის. შევეხები კიდე ობლიგაციებზე ვთქვით და კიდევ ვიტყვი იმასაც, რომ ფონდებში ინვესტირების ტენდენცია იკვეთება ამერიკაში, ეგრეთ წოდებული ETF-ებში ინვესტირება, ETF-ები ეს არის ესე ვთქვათ ამერიკული, არა მარტო ამერიკული, მაგრამ ძირითადად ამერიკაში ეს ტენდენცია ეს ვთქვათ ფონდები, გაერთიანებული აქციების გარკვეულ კლასებში ჩადებული თანხები და ჩვენ ხედავთ, რომ ყოველ კვირას უფრო მეტი ინვესტორი დებს ფულს ფონდებში, ანუ უფრო დივერსიფიცირებულ პორტფელში, ვიდრე კონკრეტულ აქციებში და ესაც სწორედაც იმის გამოძახილია, რომ მაქსიმალურად ესე ვთქვათ დივერსიფიცირებულ პორტფელში შევიდნენ და არა კონკრეტულ აქციებში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვთქვი, კონკრეტულ აქციებში დღესდღეობით კონკრეტულ აქციებში ყოფნა არის მაღალი რისკი, იმიტომ რომ არის ესე ვთქვათ გაზრდილი ძალიან აქციების ფასები და ეს აქციების ფასები გაზრდილია იქნა გამომდინარე, რომ ტრამპამ მისი საარჩევნო კამპანიის დროს საკმაოდ ისეთი ოპტიმისტური განცხადებები და მოლოდინები შექმნა, რომელიც რეალიზებაც რეალურად არ ხდება. არ ესე ვთქვათ ამ დაპირებების საფუძველზე გაზრდილი აქციების ფასები ამის შესრულება ვერ ხდება. ამ დროს ტრამპი გარკვეულწილად ესე ვთქვათ საკმაოდ უცნაურ გადაწყვეტილებებს იღებს და ესე ვთქვათ რადიკალურ გადაწყვეტილებებს იღებს და რაღაც პროაქტიულად რაღაცებში მნიშვნელოვნად ერევა, იმ დროს, როდესაც მაგალითად საგადასახადო რეფორმა, რომელიც ყველაზე კრიტიკული რეფორმა იყო, იმის რეალიზება და განხორციელება არც კი დაწყებულა. აქედან გამომდინარე, ინვესტორები კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იძახიან და სრული საკმაოდ ესეთი ოპტიმისტური და საკმაოდ ესეთი ცხადი და დადებითი განცდა იმის, რომ არიან გადაჭარბებულ ფასებში, რაც არ არის გამორიცხული. გოგა, რა მინდოდა მეკითხა აი ამ ტრამპის ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. დარწმუნებული ვარ, რომ მიაქცევდი შენს ანალიტიკოსებთან ერთად ყურადღებას, რომ მისი ესეთი ცალკეულ შემთხვევაში ჰიპერაქტიული და უპროგნოზო გადაწყვეტილებები მთლიანად ჩრდილავს იმ მის ეგრეთ წოდებულ ფისკალურ რეფორმას და სკეპტიციზმს ამას ზრდის. ეს ანალიტიკაში, რომელიც ახლა გადის გალტენ ტაგარტის მიერ მომზადებული, ესეც ამოკითხვადია, ანუ თავიდან ბოლომდე და შესაბამისად მე ბოლო დღეებია განსაკუთრებით მიჭირს მათი განწყობების დადგენა. ინვესტორების, რომლებიც ერთის მხრივ იყვნენ ენთუზიაზმით განწყობილები ამის მოლოდინში და მეორეს მხრივ აი არიციან ამ турბულენტში რა იქნება და როგორ იქნება. ეთახმები გიორგი აბსოლუტურად და შესაბამისად ისინი ჩვენ რაღაც ორმაგ სიფრთხილეს. ერთის მხრივ ვერ წყდებიან ფასიან ქაღალდებს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი საინვესტიციო კლასია. მე როცა ხვდებიან იმას, რომ ფასიანმა ქაღალდებმა, ანუ აქციებმა, ამერიკულმა კონკრეტულად აქციებმა თავისთავად მაქსიმალურად ამოწურეს და განიხილავენ ალტერნატიულ საინვესტიციო კლასებს, როგორც არის ობლიგაციები. შესაბამისად, როგორც კი ეს ვთქვათ, პატარა ხევას ჩვენ ხედავთ აქციებში, ძირითად ფასის დასვს ხედავთ ობლიგაციებში, იმიტომ რომ ინვესტორები გამოდიან აქციებიდან და მიდიან ობლიგაციებში და ამიტომ არის რომ მუნიციპალურ ობლიგაციებზე ფასი საკმაოდ გაიზარდა ბოლო რამოდენიმე კვირის განმავლობაში. იგივე ვთქვი ამერიკულ სახაზინო ობლიგაციებზე, ასევე ამერიკულ კორპორატიულ ობლიგაციებზე ფასები მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. ეს სწორედაც ფასის განპირობებული იქნება, რომ ინვესტორები გამოდიან ნელ-ნელა აქციებიდან, ან კიდევ საკმაოდ ფრთხილად რჩებიან, ძალიან ლიკვიდურ აქციებში რჩებიან და როგორც კი ხდება ეს მათთვის მოულოდნელი ნიუსი ტრამპისგან, იმ წელს იღებენ გადაწყვეტილებას და მიდიან ესე ვთქვათ ობლიგაციებში. ასევე დოლარია გამყარებული და დოლარის გამყარების მიმართაც არის ცოტა ეს ვთქვათ ნეგატიური მოლოდინები, ინვესტორები და ეკონომისტები ელოდებიან, რომ დოლარი შეიძლება შემცირდეს გარკვეულწილად ძირითად ვალუტებთან მიმართებაში, მაგრამ ნახოთ როგორ გამვითარდა მოვლენები, მაგრამ ეს მომენტი რომ ამერიკაში არის გაზრდილი აქციებზე ფასები იმაზე მეტად ვიდრე ის უნდა იყოს და მოლოდინებიც არ ესე ვთქვათ მართლდება, ეს ფაქტია და გარკვეულ ეკონომისტები შეიძლება მიკროკრიზისაც კი ელოდებიან, ოღონ არ ამნიშნულობას, მაგრამ გარკვეულწილად ეს მოკლევადიან კრიზისს. გოგა, მე მგონი დრო არის, რომ ევროპის თემაზეც გადავიდეთ. კი ევროპას რაც შეეხება ევროპაში ძირითადი ტენდენციები რო ვთქვათ, კარგი არის ის რომ ბოლო 2008 წლის შემდეგ ევროპამ როგორც თემამ სოფლემ გაიცა ფინანსური კრიზისი, მის შემდეგ და ბოლო 5 წელიწადში შეიძლება ითქვას რომ ევროპაში მნიშვნელოვანი ეკონომიკური გამოღვიძება არ მომხდარა და მაკროეკონომისტები საკმაოდ სწორად აღნიშნავენ რომ ევროპის ეკონომიკა არის გარკვეულწილად ფსკერზე. შესაბამისად ბოლო 3 წელი ელოდებიან ევროპაში საკმაოდ დადებით ზრდებს და ამას არა მარტო მათი მოლოდინები, მაგრამ მაკროეკონომიკური ინდიკატორებიც ამაზე მეტყველებს.
და საარჩევნო კალენდარის, მაგალითად აი ჰოლანდიაში კარგად ჩატარდა არჩევნები, საფრანგეთში საკმაოდ კარგად ჩატარდა არჩევნები, ნახოთ ახლა გერმანიაში როგორ ჩატარდება არჩევნები. შესაბამისად ევროპაში არის საკმაოდ დადებითი ასე ვთქვათ მოლოდინები ეკონომიკური ზის 2018-19 წლებში, 2017 წელს მაგალითად ბოლო კვარტლის ეკონომიკური ზრდა გამოვიდა 1.7%, რაც საკმაოდ კარგია, ეკონომისტები ამ ხელაზას არ მეულდებოდნენ. საფონდო ინდექსებზე ეს აისახა ბოლო 8 კვირის განმავლობაში ევროპული საფონდო ინდექსები იზრდებოდნენ, როგორც არის მაგალითად სტოქ 600 და კონკრეტულად საფრანგეთის საფონდო ინდექსებზე გერმანიის საფონდო ინდექსები ბოლო კვირის განმავლობაში გასულ კვირას შემცირება განიცადეს ისევ აი ამ ტრამპის გამო, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ამერიკის საფონდო ბირჟა ყველაზე დიდია თავის მოცულობით და როცა ამერიკული აქციები ვარდება, მასზე გავლენა აქვს ყველა განვითარებულ ეკონომიკაზე, მათ შორის ევროზონაზეც და იაპონიაზეც. შესაბამისად გასულ კვირას რაღაც 1%-მდე ვარდნა განიცადეს ფრანგულმა საფონდო ინდექსებმა და გერმანულმა საფონდო ინდექსებმა, მაგრამ ზოგადად ტენდენცია არის საკმაოდ მზარდი. ეკონომიკურ ზრდაზე ვთქვით, ამავდროულად ევროპაშიც იგივე ტენდენციაა როგორც ამერიკაში, ანუ ინვესტორები როგორც წესი თუ აქციებიდან გამოდიან და ესე ვთქვათ სიფრთხილეს იჩენენ მიდიან ევროპულ გრძელვადიან ობლიგაციებში, ამიტომ გასულ კვირას ჩვენ დავინახეთ გერმანულ ობლიგაციებზე და ფრანგულ სახელმწიფო ობლიგაციებზე 10 წლიან ობლიგაციებზე მაქვს საუბარი ფასის ზრდა, რაც ნიშნავს ესე იგი ინვესტორებმა ნელა გადაინაცვლეს გარკვეულწილად თავიანთი პორტფელები დააბალანსეს ესე ვთქვათ გრძელვადიანი სახელმწიფო ობლიგაციებით. გამოყოფდი ბრიტანეთს ოდნავ, იმიტომ რომ მაგალითად ინგლისში მიუხედავად იმისა, რომ ბრეგზიტის ესე ვთქვათ პროცესი დაწყებულია, შეიძლება ითქვას, რომ ინგლისის ეკონომიკამ ბრეგზიტი უკვე წაიკითხა თავის პერფორმანსში, იგი გაითვალისწინა და აი ახლა ხედავთ უკვე ეს საკმაოდ დადებით დინამიკას, მაგალითად 2017 წლის პირველ კვარტალს განმავლობაში და აპრილშიც საკმაოდ კარგი ესე ვთქვათ მაკროეკონომიკური ციფრები დაფიქსირდა ბრიტანეთში, აპრილში გაიზარდა საცალო მოხმარება, შემცირებულია უმუშევრობა 4.6%-მდე, რაც 1975 წლის შემდეგ ესეთი დაბალი უმუშევრობა ბრიტანეთში არ ყოფილა. გამყარებულია ფუნტი, შესწავლებულია, მაგრამ საკმაოდ გამყარებით გამოირჩევა და იძახია რომ ფუნტის გამყარება თითქმის შეუცვლელი პროცესია. მეორე მხრივ, ამ საცალო ფასების დამ გამოიწვია გარკვეული ინფლაციური ფროდი ბრიტანეთში, რომელიც არის 2.7%, იმ როდესაც ინგლისის ბანკი ელოდებოდა 2%-იანი ინფლაციას, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ არ არის გამორიცხული ინგლისის ბანკმა თავის მონეტარულ პოლიტიკას გადახედოს გარკვეულწილად. ანუ ბრიტანეთში ეს სიტუაცია საკმაოდ გამოსწორების გზით მიდის, რაც ძალიან კარგია. რაც შეეხება იაპონიაზეც შეიძლება ითქვას, რომ გასულ კვირას მოხდა ცოტა საფონდო ინდექსების კორექტირება, ანუ შემცირება გარკვეულწილად, იმიტომ რომ ისევ ამერიკიდან გამომდინარე მოდის ეს ფონი იაპონიაში, თუმცა ძირითადი საფონდო ინდექსები, როგორც არის ნიკეი 225 და ტოპიქსი საკმაოდ ისე ვთქვათ დადებით პერფორმანსში არიან 2017 წლის განმავლობაში, ნიკეი გაიზარდა დაახლოებით 2.5%-ით და ტოპიქსი გაიზარდა დაახლოებით 2.7% წლის დასაწყისიდან დღემდე. იენა გამყარებულია დოლართან, ახლა ამ ეტაპზე ივაჭრება დაახლოებით 111-ის ფარგლებში, იმ როდესაც წლის დასაწყისში ივაჭრებოდა 116-ის ფარგლებში, ანუ გარკვეული გამყარებაა და მნიშვნელოვანი არის ის, რომ თვითონ იაპონიაშიც მაკროეკონომიკური ინდიკატორები საკმაოდ დადებით ტენდენციას აჩვენებს და ზრდებს აჩვენებს. პირველი კვარტლის განმავლობაში იაპონიაში 2.2%-იანი კლიენტთა პროდუქტის ზრდის მაჩვენებელი გამოვიდა, რაც ბოლო ესე ვთქვათ 12 წლის განმავლობაში ესეთი კარგი ზრდა კვარტალში წლიდან წლამდე იაპონიის ეკონომიკას არ ქონია და მაკროეკონომისტები იძახიან, რომ ეს მხოლოდ ძალიან კარგი, იმიტომ რომ იაპონია საკმაოდ მყარი ისეთი მნიშვნელოვანი განვითარებული ეკონომიკაა. და თვითონ ბოლო 5 კვარტლის განმავლობაშიც იაპონიაში ეკონომიკა შეიძლება არა ასეთი მაღალი ტემპით, მაგრამ გარკვეულწილად ზრდებს აჩვენებდა, რაც ძალიან კარგია. რაც შეეხება ჩინეთს, ჩვენ ისე მნიშვნელოვნად უყურებთ, როგორც მსოფლიოში ყველა ისე ვთქვათ ეკონომიკური ორგანიზაცია. ჩინეთში პირველი კვარტლის განმავლობაში იყო მაღალი ეკონომიკური ზრდა 6.9%, რამაც რეალურად მოლოდინები ცოტა შეცვალა, თუმცა აპრილის მაჩვენებელმა აჩვენა, რომ ჩინეთის, აჩვენა რომ მაკროეკონომისტები ესე უყურებენ ამას, რომ ჩინეთის წლის მეორე ნახევარი ჩინეთის თვალსაზრისით იქნება შედარებით დაბალი ზრდა, თუმცა ჩვენ წინაზე ჯერ აღნიშნეთ, რომ ჩინეთის ეკონომიკაში არის მაღალი ვალი, არის ძალიან გაზრდილი უძრავი ქონება, არ არის გამორიცხული ჩინეთის ეკონომიკაში იყოს კრიზისი, თუმცა მეორე მხრივ ეკონომისტები იძახიან, რომ მიუხედავად ამისა, ჩინეთის ეკონომიკა იმდენად დიდია და იმდენად დინამიურია და იმდენად განვითარებადია, რომ მაინც რჩება იქ საკმაოდ ვთქვათ დიდი პოტენციალი სხვადასხვა სექტორების ზრდის და ვთქვათ ინვესტიციებს ისევ და ისევ იზიდავს ჩინეთის ეკონომიკა და ასევე ერთ ტენდენციასაც გამოყოფდი გარკვეული მაკროეკონომიკური
ორგანიზაციები ამჩნევენ იმას, რომ ჩინეთში დიდმა კომპანიებმა თავის ეს ვთქვათ კაპიტალური დანახრების ბიუჯეტები შეცვალეს, ანუ შეკვეცეს და ჩინეთის კომპანიებს ამ ეტაპზე აქვთ ჭარბი ლიკვიდობა ფულის, რაც არ არის გამორიცხული, რომ სხვა მიმართულებით განაწილდეს და საინტერესოა რა მოხდება ჩინეთში. ზოგადად გარკვეული რისკი არის და გამოწვევა 2017 წლის განმავლობაში ჩინეთის ეკონომიკის განვითარება და ვნახოთ რა მოხდება. რაც შეეხება სხვა განვითარებულ ბაზრებს, გამოყოფდი ბრაზილიას, იმიტომ რომ ბრაზილიაში ბრაზილიის პრეზიდენტი შემჩნეული იყო გარკვეულ კორუფციულ იმაში გარიგებებში. შემთხვევა მოხდა მის მიმართ გარკვეული ვიდეოები, გარიგებებში და ვიდეო გამოუქვეყნეს და ბრაზილიაში შემდეგი ტენდენცია იყო ბრაზილიამ გაიარა ფინანსური კრიზისი, პრეზიდენტის იმედი მე მგონი კიდევ აქვს, საკმაოდ ცივი მოლოდინები იყო პრეზიდენტის მიმართ, რომ იგი შეხვდა ბიზნესის მიმართ მეგობრულ და ეს ბიზნეს ფრენდლი გამოვიყენებთ ინგლისურ ტერმინს გარემოს და ამავდროულად ელოდებოდა რომ იგი საპენსიო რეფორმას გაატარებდა, თუმცა ამ ასე ვთქვათ კორუფციულმა სკანდალმა მისი რეიტინგი ძალიან შეამცირა, ბრაზილიის საფონდო ინდექსი დაახლოებით 10% შემცირდა ერთი დღის განმავლობაში, მეორე დღეს ხუთშაბათს გასული კვირის მეორე დღეს გარკვეულწილად გამოსწორდა, თუმცა ბრაზილიის ეს ვთქვათ ფასიანმა ხალხობმა საკმაოდ მნიშვნელოვანი ღირებულება დაკარგა და ზოგადად მოლოდინები მნიშვნელოვნად შეიცვალა ბრაზილიის ეკონომიკის მიმართ და მისი გაჯასაღების მიმართ. გოგა მელიქიძე, გალტენ-ტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი, მართლაც მონატრებული ვიყავით და მე მგონი თვითონაც მონატრებული იყო ეთერს, ისეთი საინტერესო და ისეთი სუყე ანალიტიკა გამოვიდა, მადლობა მას ამდენი საინტერესო ინფორმაციისთვის. ამას ყველაფერს ნახავთ გალტენ-ტაგარტის და BMW-ის ვებგვერდზე. და ცხადია ჩვენ გავაგზავნებთ თქვენს ინფორმირებას ჩვენი პარტნიორების დახმარებით. სხვადასხვა სიახლეებთან დაკავშირებით საქართველოში თუ მის ფარგლებს გარეთ. ნუ პრინციპში ხა თემატურად გავაგრძელებთ, თუმცა უკვე გალტენ-ტაგარტის არა ეროვნული ბანკის სიახლეებით 1 ივნისიდან საფინანსო სექტორის მომხმარებელთა უფლებების და ინტერესების დაცვის მიზნით მომზადებული ფინანსური ორგანიზაციების მიერ მომსახურების გაწევისას მომხმარებელთა უფლებების დაცვის წესი განახლებული ფორმით უნდა ამოქმედდეს. ამ წესით გათვალისწინებული რეგულაციები ბანკების გარდა არასაბანკო სადეპოზიტო დაწესებულებებს და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებსაც ეხებათ. საუბარია მომხმარებელთან ურთიერთობის სპეციალური წესების დაცვაზე, რომელიც ამ დრომდე მხოლოდ ბანკებს შეეხებოდა რიგ შემთხვევებში. ნათია ჭყონიას ეროვნული ბანკის მომხმარებელთა უფლებების დაცვის განყოფილების უფროს მასპინძლობს საქმიანი დილაში. ნათია დილა მშვიდობის, მადლობა იმის რომ ხართ საქმიანი დილიდან ჩვენთან ერთად. გუშინ პრინციპში საქმიანი დილის მაყურებელს ნაწილობრივ გავაცაით ის განცხადება, რომელიც უკავშირდებოდა სწორედ ამ სრულებებს, მაგრამ მოდით კიდევ ერთხელ ამჯერად უფრო დეტალურად ჩავშალოთ ის სრულებები, რომელიც ბანკების გარდა უკვე მისვლებსაც შეეხებათ და არასაკრედიტო საფინანსო ორგანიზაციებს. კი ბატონო, მოგესალმებით. როგორც იცით, საქართველოს ეროვნულ ბანკს მომხმარებლისთვის აუცილებელი ინფორმაციის მიწოდების წესი დამტკიცებული აქვს 2011 წლიდან, თუმცა როგორც აღნიშნეთ, ეხება მხოლოდ კომერციულ ბანკებს. ამ პერიოდის განმავლობაში არაერთი საჩივარი განცხადება და მომხმარებლის საჭიროება დაფიქსირდა ეროვნულ ბანკში, რის საფუძველზეც 2016 წლის დეკემბერში დამტკიცდა ახალი წესი. იგივე წესზე დაყრდნობით უბრალოდ გავრცელდა მიკროსაფინანსოებზეც, ასე ვთქვათ და ჩვენს ჭყალებში ზედამხედველობას დაქვემდებარებულ სუბიექტებზე, ესენი არიან კომერციული ბანკები, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, კვალიფიციური ინსტიტუტი და საკრედიტო კავშირები. ამ ორგანიზაციებს შეეხებათ იგივე მოთხოვნები, რაც 2011 წელს დამტკიცებული წესით ეხებოდა, თუმცა უფრო მეტად განივრცო, როგორც აღნიშნე, მომხმარებლის საჭიროებიდან გამომდინარე, რაც გვაჩვენა ბაზარმა და საერთაშორისო პრაქტიკიდან გამომდინარე. აქ არის ისეთი დეტალები გათვალისწინებული, როგორც განცხადებაში არის განმარტებული და აქ თანდარცულ ფაილშიც ანუ პუნქტობრივად არის, როგორც არის შრიფტი უნდა იყოს ისეთი, რომ იკითხებოდეს. ასეთი დეტალები რამდენად შეცვლის რეალურად მომხმარებლის და თუნდაც მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ურთიერთობას, ანუ გავლენის მომხდენი იქნება იმ გადაწყვეტილებაში, როცა ადამიანს ფული ჭირდება და მაღალი საპროცენტო განაკვეთით მიმართავს მიკროსაფინანსოს. ჩვენი მიზანია ამ შემთხვევაში რომ მომხმარებელი იყოს მეტად ინფორმირებული. იმის და მიუხედავად, რომ თქვა ცეცხლს იღებს და იმ მომენტში ფულია საჭირო, გასაგებია რომ საქართველოში თქვა ფინანსური განათლების დონე საკმაოდ დაბალია და ფიქსირდება ზუსტად ის პრობლემა, რომ მომხმარებელი არ ეცნობა ხელშეკრულებას თავდაპირველ ეტაპზე და შემდეგ აქედან მოდის ძირითადი პრობლემა, რომ მან არ იცის ძირითადი პირობები, არ იცის თქვა რა პირობებით იღებს ცეცხლს, რომ მერე თქვა შეადაროს სხვა ალტერნატიულ პირობას, რომ მიიღოს ინფორმირებული და რაციონალური გადაწყვეტილება ისევ თავის და
საკეთილდღეოდ. ეს შრიფტის ზომა იყო ერთ-ერთი თქვათ ასე ვთქვათ დაფიქსირებული პრობლემა ამ პერიოდის განმავლობაში, რომ მომხმარებლების მხრიდან წამოსული, რომლებიც ამბობდნენ, რომ ჩვენ თქვათ არ გვეძლევა იმის საშუალება, რომ გავეცნოთ ხელშეკრულებას გამომდინარე იქიდან, რომ წაკითხვადობა ხელშეკრულების ძალიან რთულია, იმიტომ ძალიან წვრილი შრიფტით არის ეს ხელშეკრულებები დაწერილი. თუმცა 2011 წლიდან მოქმედებს თავსართი, რომელიც მოიცავდა თქვათ შედარებით მნიშვნელოვანი ინფორმაციას და პირველ გვერდზე იყო გამოტანილი, კი ბატონო, რომელიც დღესაც ფიქსირდება, უბრალოდ დავაკონკრეტეთ, რომ მაგალითად თავსართი უნდა იყოს აუცილებლად 12 შრიფტით დაფიქსირებული, რომ მომხმარებელმა უფრო კარგად შეძლოს ამ პირობების დანახვა და თვალსაჩინო გახდეს. ამასთან დაკავშირებით იყო კონკრეტული საჩივრები, ხო? კი, ამ პერიოდის განმავლობაში იყო ამასთან დაკავშირებით. ეს არის ერთადერთი მუხლი, თუმცა ამ ყველაფრის გათვალისწინებით ჯამში მგონი რაღაც 5 პუნქტია თუ 7 პუნქტია. რაც შეიცვალა? ხო, ანუ რაოდენობრივად რომ 14 პუნქტიდან, ანუ შენივე გაკეთებულ მატრიცაში, სხვა შორის რაც იყო, უпроსტად რაც არ იყო და რა შეიცვალა. რა, ამიტომ ეს არის 14 მიმართულებით და როგორც წესი, ყველაფერი არის ძირითადად მომხმარებელთა უფლებების დაცვის უზრუნველსაყოფად. და მინდოდა სწორედ აქედან გავხსნან, რომ მომხმარებელთა უფლებები ერთი ნაწილი, მაგრამ ეროვნულ ბანკს მეორე პასუხისმგებლობაც აქვს, რომელთან დაკავშირებით და სწორედ მისვების ხელმძღვანელები, მათ შორის ჩვენ საინფორმაციო აგენტოსთან ამბობდნენ, რომ ეს არის ზედმეტად მაღალი სტანდარტი მათთვის და არ უნდა იყოს ასეთი რეგულაციები სავალდებულო. აი ეს ზედმეტად მაღალი და ზღვარი რითი განსაზღვრეთ თქვენ, რა იქნებოდა ამის იქით რო აღარ უნდა წასულიყავით თქვათ და ან მათთან კომუნიკაცია თუ იყო წინასწარ. ჩვენ გქონდა ვთქვათ კომუნიკაცია აგვისტოს თვიდან დაწყებული ბიზნესის მხარესთან და აქედან გამომდინარე ვთქვათ, თუმცა აგვისტოს თვემდეც იყო ამაზე ლაპარაკი, რომ ეს წესი გავრცელდებოდა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებზეც, მოიცავდა ვთქვათ საკრედიტო კავშირზე უფრო ნაკლებად ვთქვათ მტკივნეული ამ შემთხვევაში მიკროსაფინანსო უფრო მეტად დააწვათ ასე ვთქვათ ბრჭყალებში, იმიტომ რომ მათ უფრო მეტი მომხმარებელი ყავთ, რომელიც აი ამ ჩარჩოში მოხდება. თუმცა ანუ სექტორმა ნათია უკაცრავად იცოდა, რომ ისინი მოექცეოდნენ უფრო მკაცრი რეგულირების ქვეშ. კი ბატონო, იმიტომ რომ ამ პერიოდის განმავლობაში მიუხედავად იმისა, რომ მომხმარებლის უფლებების დაცვა თქვათ ჩვენი მიმართულებით არ ვრცელდებოდა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებზე, ჩვენ მაინც ვიღებდით საჩივრებს თქვათ მომხმარებლებისგან, რომლებიც იყვნენ მისვების მომხმარებლები და ჩვენი უფლებამოსილების ფარგლებში მაინც ვცდილობდით, რომ თქვათ რაღაცა შეთანხმება. აი, როცა უკვე ფურცელზე იწერება, რომ უნდა გააფრთხილოთ, რომ ისინი მაღალი რისკის შემცველ საკრედიტო ორგანიზაციასთან იწყებათ თამაშობას. ანუ ეს რამდენად გამართლებული არის, ანუ თქვენ როგორ ამართლებთ ამ პოზიციას? საერთაშორისო პრაქტიკაც არის და გარდა იმისა, რომ თქვათ ბანკებზე ვრცელდება სხვა ტიპის ზედამხედველობა, რომლის ფარგლებშიც თქვათ დეპოზიტარი უფრო მეტად დაცულია, ასე ვთქვათ, უფრო ნაკლები რისკი აქვს იმისი, რომ თავისი დეპოზიტი განთავსების შემთხვევაში უკან თანხის დაბრუნების რისკი ნაკლებია. მნიშვნელოვანია, რომ იგივე თამასუქის განთავსებაზე მომხმარებელმა იცოდეს, თქვათ, რა ტიპის ორგანიზაციაში შეაქვს და რა სახის ზედამხედველობა ვრცელდება ასეთ ტიპის ორგანიზაციებზე. 2017 წლის 15 იანვარს ასევე შევიდა სამხელმო კოდექსში ცვლილებები, რომლის მიხედვითაც თამასუქის მოზიდვა 100,000 ლარამდე შეიზღუდა თუ 20 პირზე მეტისგან იზიდავს ეს ორგანიზაცია. შესაბამისად ეს თქვათ მარტო ჩვენი ჩარჩო არ არის, აქვს სხვადასხვა რეგულაციები მიმდინარეობს, რომელიც თქვათ მარტო ის არ არის, რომ ეროვნული ბანკი მიიჩნევს, რომ ეს რისკიანია. გარდა ამისა, საერთაშორისო პრაქტიკა გვაჩვენებს იმას, რომ რისკების გამჟღავნება არის ერთ-ერთი უმთავრესი პრინციპი მომხმარებლის უფლებების დაცვის. ანუ აქ არ არის მხოლოდ ამ კონკრეტულ შემთხვევაში იგივეა, თქვათ, ჩავამატეთ ახლა ახალ წელში ინდექსირებულ საპროცენტო განაკვეთზეც უნდა გააცნოს, თქვათ, ინფორმაცია მომხმარებელს. თქვა და თქვენს მიერ აი ამ მიღებული ცვლილებებიდან გამომდინარე და აუცილებლად ბოლო კითხვა დამრჩება მიკროსაფინანსოებთან დაკავშირებით, დაირღვა. რა სანქციებია კონკრეტულად გათვალისწინებული? ჯარიმებით შედის, თქვათ, და ეს ჯარიმები მოცემულობები ის 1000 ლარი. არა, ეს არის სამოქალაქო კოდექსის ნაწილზე. იმითი არის გას? ცალკე შედის ახლა აი ამ კვირაში წესი უნდა დამტკიცდეს, რომელიც ჯარიმების წესის ნაწილი იქნება იგივე მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ჯარიმების წესში შევაცვლილება, ასევე კომერციული ბანკების ჯარიმების წესში შევაცვლილება და ასე შემდეგ. ანუ ვინც ამ წესის სფეროში ხვდება, იმათ
მიღწევაზე ცალკე იქნება განსაზღვრული ამ შემთხვევაში ჯარიმა. თუმცა ანუ ჩვენი ესე ვთქვათ მიზანი მხოლოდ ჯარიმა არ არის, ჩვენი მიზანი არის რომ მომხმარებელი იყოს მეტად ინფორმირებული და ეს წამოვიდეს არა მხოლოდ ჩვენგანაც ან ბიზნესის კუთხიდანაც. მხოლოდ რეგულაციით, ასე ვთქვათ, შეიძლება ეს ვერ მოვიცოთ, იმათი მხრიდანაც უნდა იყოს დაინტერესება, რომ მათი მომხმარებელი იყოს მეტად ინფორმირებული და მეტად დაცული. ნათია, თუნდაც მომხმარებელთა უფლებების დაცვის გამო, მას მნიშვნელოვანია და თქვენი ერთ-ერთი უმთავრესი ფუნქცია არის. შეიძლება თუ არა ითქვას, რომ მიუხედავად იმისა, რომ კანონმდებლობა არათუ დრამატულად შეცვლილი არ არის, რომ მიკროსაფინანსოებიც უკვე სრულად მოექცნენ ეროვნული ბანკის მეთვალყურეობის ქვეშ. მომხმარებლის უფლებების დაცვის კუთხით, იგივე ზედამხედველობა ვრცელდება, რაც კომერციულ ბანკებზე ეს წესი ერთი. ფაქტია, რომ ფაქტია, უბრალოდ თქვენ რაც ამბობთ, რომ მიკროსაფინანსო შეიძლება უფრო შეეხოს, ჩვენ არ ვავალდებულებთ, თქვათ, ყველგან გვიწერი ამ წესში, რომ ტექნიკური უზრუნველყოფის ფარგლებში. თუ რაღაცა პროდუქტი არ აქვს მიკროსაფინანსოს, რომელიც თქვათ, მაგალითისთვის რო ავიღოთ, მაგალითად, ვალდებულია, რომ ვადაგაეცილების შემთხვევაში შეატყობინოს მომხმარებელს 5 დღის განმავლობაში მიაწოდოს ინფორმაცია. ესეც თქვათ ამ პერიოდის განმავლობაში დაფიქსირებული საჩივრების საფუძველზე შევიტანეთ. არ არის მაგალითად მიკროსაფინანსო ვალდებული, რომ თქვათ SMS-ით თუ არ აგზავნის და არა აქვს ამისი ტექნიკური უზრუნველყოფა, რომ SMS-ით გაუგზავნოს მომხმარებელს ინფორმაცია, არ არის აუცილებელი, რომ იგივენაირად SMS-ით თქვათ დანერგოს ეს პროდუქტი და აუცილებლად ესე მიაწოდოს. შეიძლება რომ მომხმარებელმა დააფიქსირა თავიდან თქვათ მისამართი და იმ მისამართზე წერილობით ფორმით შეატყობინოს. აუცილებლად დავსვა ეს კითხვა ამ შემთხვევაშიც BMG-ის მომხმარებლებს დაარწმუნებულა, რომ ეროვნული ბანკის განმარტება და პასუხი ამაზე აინტერესებთ. კიდევ ერთი პრეტენზია სწორედ საპროცენტო ეფექტური განაკვეთის რთულ ფორმულას უკავშირდება და ამბობენ, რომ უბრალოდ არ აქვთ ამის რესურსი, რომ ასე ვთქვათ, ასეთი მასშტაბით იყვნენ ამაში ჩართული. აი ამ შემთხვევაში რა ხდება? როგორ არის ცით ეს ფორმულა არის ფინანსური ფორმულა, რომელიც არ არის ეროვნული ბანკის მიერ შექმნილი, ამითი საერთაშორისო პრაქტიკა და ევროდირექტივების საფუძველზე ამითი ითვლება ეფექტური საპროცენტო განაკვეთი. ეს ვრცელდებოდა 2011 წლიდან კომერციულ ბანკებზეც, ანუ ეს ჩვენ არ გამოგვიგონებია და ეს არ არის ახალი. ზუსტად ამისთვის მივეცით ვადა, რომ დეკემბერში რომ დამტკიცდა 1 მაისამდე იყო თავდაპირველად ძალაში შესვლის პერიოდი გადაწეული, შემდეგ კიდევ ერთი თვე დაუმატეთ და 1 ივნისამდეა ახლა შეცვლა. ამ პერიოდის განმავლობაში წესით უნდა შესაძლებელი ყოფილიყო, რომ ამისი ტექნიკური თუ სხვა უზრუნველყოფა მომხდარიყო და ეს ჩაედოთ. არც თუ ისე ვთქვათ რთული ფორმულა, იმიტომ რომ ამას არავინ ვთქვათ ეს ესე ვთქვათ ხელით არ ითვლის და ეს უნდა იყოს ინტეგრირებული იგივე პროგრამულად. და ეროვნული ბანკისთვის რამდენად მოცულობითი სამუშაო ჩნდება ამ ნაწილში, იმიტომ რომ აქ არის კიდევ ერთი პუნქტი, რომელიც ეთიკის ნაწილს ეხება. აი ეთიკას მე თქვათ ჩემი თანამშრომლები როგორც დავიდგენთ, ამისთვისაც არსებობს რაღაცა ჭერი, რომ აი ეს ეთიკა არ არის, თქვენთვის შეიძლება ეთიკური, ვიღაცას არა ეთიკური. ანუ აი ამ ნაწილს როგორ აკონტროლებს და როგორი ფორმით მოხდება ამ საფინანსო ორგანიზაციების ეთიკური წესდებების შემოწმება მაგალითად. თითოეულმა ორგანიზაციამ, რომელიც ამ წესის ფარგლებში ხდება, უნდა შეიმუშაოს ეთიკის კოდექსი, რომელიც ჩვენთან იქნება წინასწარ შეთანხმებული. ეს ერთიანი სტანდარტი დღეს არ არსებობს, თქვათ როგორი უნდა იყოს, თუმცა არსებობს საერთაშორისო ხელმისაწვდომი უნდა იყოს თითოეული ამ ორგანიზაციის ეთიკის სტანდარტი? იცით როგორ არის, ეს არ არის სავალდებულო, რომ მაგალითად მომხმარებლისთვის იყოს ხელმისაწვდომი, თუმცა მომხმარებელი იმ ეთიკის ფარგლებში უნდა იყოს უზრუნველყოფილი მომსახურების კუთხით იქნება ეს თუ სხვა დანარჩენი ნაწილით ამ ორგანიზაციის მხრიდან. შესაბამისად, ან წინასწარ არსებობს საერთაშორისო პრაქტიკა, როგორი უნდა იყოს ეთიკის კოდექსი, მაგალითად სესხე პრობლემური სესხების ამოღების მიმართულებით რო ვისაუბროთ, რა დროს შეიძლება რომ დაუკავშირდე მომხმარებელს, შეიძლება თუ არა ვთქვათ მესამე პირს დაუკავშირდე თუ არა, თუმცა ამას კანონმდებლობაც იცავს რაღაცა ნაწილში, რომ კონფიდენციალურია ინფორმაცია და ასე შემდეგ. ეს შეთანხმდება წინასწარ ეროვნულ ბანკთან, ეროვნული ბანკი იმ საერთაშორისო სტანდარტების და პრაქტიკის გათვალისწინებით, ვთქვათ, გაითვალისწინებს, უნდა იყოს ესეთი ეთიკის კოდექსი თუ არ უნდა იყოს და ამის ფარგლებში მე ორგანიზაცია უკვე უნდა და რა ხდება მაშინ, როცა ამომღებ ორგანიზაციებს ქირაობენ, იგივე თუნდაც საფინანსო ორგანიზაცია, ანუ თვითონ ხომ არ არის შემსრულებლები? იყოს პასუხისმგებელი, რომ იგივე ის ეგრეთ წოდებული სესხის ამოღების კომპანია, რომელიც გარეკოლექტორია, ასე ვთქვათ, იგივე ეთიკის ფარგლებში მოემსახუროს შემდეგ მომხმარებელს. ეს მნიშვნელოვანი ცვლილებებია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც ერთად უნდა გაითვალისწინოს როგორც მომხმარებელმა, ასევე ბენეფიციარებმა და რეგულაციის ქვეშ მყოფებმა,
ბაზრის წარმომადგენლებმა, ამიტომ მე შემიძლია წინასწარ ვეთქვა, რომ ნათია ჭყონიასთან ეროვნული ბანკის მომხმარებელთა უფლებების დაცვის განყოფილების ხელმძღვანელთან ეს არ არის ნამდვილად ბოლო საუბარი ამ თემაზე და ამ ცვლილებებზე, მით უმეტეს მანვე დაანონსა, რომ უახლოეს დღეებში, ან შეიძლება შემდგომ კვირაში უკვე იქნება დამატებითი პაკეტი მიღმა სამოქალაქო კოდექსისა, რომელიც ზუსტად განსაზღვრავს ჯარიმების წესს შეუსრულებელ ვალდებულებაზე მომხმარებელთა უფლებების დარღვევის კუთხით. ჩვენ გავიდეთ ახლა რეკლამაზე, შეიძლება გრძელვადიანი შედარებით ამინდიც ვნახოთ, თუ გაგვიმართლებს და ზოგადად კარგია თუ გაგვიმართლებს დღეს და საერთოდ. გიждები ჩვენ საეთეროზე. არ არის ამინდი, არ გაგიმართლებთო, არაფერს. შესავალი გააკეთეთ, მაგრამ აი მოვიკალე, მაგრამ ნუ აი ესეთი მაგრები ვართ, ზევითაც და ქვევითაც და მოკლედ ყოველას წარმატებებს ვსურვებ. კარგი, გავიდეთ რეკლამაზე, ტელეპიროს შემოსავლები სჭირდება, წარმატებები ბიზნეს მედიას და სულ მალე დაგიბრუნდებით ძალიან საინტერესო თემებით. რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ვართ საქმიანი დილით ტელეპიროლზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ერეთის და თბილისის საშუალებით. რამდენად დაცულები ვართ საქალაქთაშორისო სატრანსპორტო საშუალებით მგზავრობისას იმ დროს, როდესაც ამ სფეროში უკვე წლებია მთავარ პრობლემად გაუმართავ ინფრასტრუქტურა და არაკვალიფიციური მძღოლების ახალდება. რამდენად აფერხებს ტურიზმის განვითარებას ეს საკითხი და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ბაზარზე მდგომარეობა შეძლების დაგვარად დარეგულირდეს. ამ თემაზე მარიამ ადამია მუშაობდა და ის ახლა დეტალებით პირდაპირ ეთერში შემოგვერდება. მარიამ დილამშვიდობის. ანა, იაფის საქალაქთაშორისო გადაადგილება უსაფრთხოების ხარჯზე ეს დღევანდელი ქართული რეალობა, ანუ ჩვენს ქვეყანაში მგზავრთა საქალაქთაშორისო გადაყვანები შეიძლება ითქვას, რომ თვითდინებაზეა მიშვებული და არც ერთმა ადამიანმა არ იცის, როგორ დამთავრდება მისი მგზავრობა თბილისიდან ბათუმში ან ქუთაისში. მათი ინფრასტრუქტურა საუკეთესო შემთხვევაში არის მოძველებული მგზავრებისათვის უცნობია სადგურებიდან გამგზავრების ზუსტი განრიგი. იქ განლაგებულ კვების ობიექტებში, ტუალეტებში, ჰიგიენების ნორმების დაცვა მფლობელის კეთილნებაზეა დამოკიდებული. ავტოსადგურებში არ არის აღრიცხული რამდენი გადამყვანი საშუალება ჰყავთ, არ არსებობს ელექტრონული ტაბლოები, არ მოწმდება მანქანის გამართულობა და ტექნიკური მდგომარეობა. არ ხორციელდება საბურავების, ფარების, საქარემინისა და სარკეების შემოწმება, არ მოწმდება ასევე მძღოლის ჯანმრთელობის მდგომარეობა და კვალიფიკაციაც. დღესდღეობით საერთოდ არ არის დარეგულირებული გადაყვანა საქალაქთაშორისო არ არსებობს არანაირი ლიცენზირება, არანაირი აღრიცხვიანობა, არც საგადასახადოს არც საერთო გადაყვანის მხრივ რეალურად კანონი ტრანსპორტის შესახებ როგორც ასეთი არ არსებობს. სახელმწიფო უნდა მიიღოს კანონი, რომელიც დაარეგულირებს ამ სფეროს მთლიანად ბაზარს. დღესდღეობით ახლა ტრანსპორტი ტექდათვალიერება თხოვს როგორც კანონმდებლობა გადამყვანით, მაგრამ რეალურად არ კონტროლდება ვის გადაყავს. ბოლო 10 წლეულების განმავლობაში საქართველოში გატარებული რეფორმები ნაკლებად შეეხებოდა ტრანსპორტის სფეროს რეგულაციების მთლიანად გაუქმებამ კი დღევანდელი გადმოსახედიდან მძიმე შედეგები მოიტანა, განსაკუთრებით მგზავრთა საქალაქთაშორისო გადაყვანის უსაფრთხოების კუთხით. გარდა ამისა, სამარშრუტო საქალაქთაშორისო ხაზები დღემდე ყოველგვარი იურიდიული დოკუმენტაციის გარეშე იყიდება კერძო პირებს შორის და ამ გზით შემოსული ფულის მხოლოდ მცირე ნაწილი ავსებს ქვეყნის ბიუჯეტს. ეს სფერო არის თავიდან ბოლომდე დერეგულირებული, თუმცა 2004 წლამდე ეს სფერო რეგულირდებოდა არა სახელმწიფოს მხრიდან, არამედ გაურკვეველი კრიმინალური დაჯგუფებების მხრიდან, როცა ხდებოდა უბრალოდ აი ამ სამარშრუტო ხაზების გაყიდვა არალეგალურად და დღემდე არსებობენ ადამიანები, რომლებსაც 90-იან წლებში აქვთ გადახდილი საკმაოდ სოლიდური თანხა იმისთვის, რომ მათ უბრალოდ ეწარმოებინათ ეს საქმიანობა და მგზავრები გადაეყვანათ ერთი წერტილიდან მეორე წერტილამდე. დღეს ოფიციალურად ამას არანაირი იურიდიული საფუძველი არ გააჩნია და არც არანაირი კანონმდებლობით ეს ხაზი არავის არ ეკუთვნის. ეს არის ჩვეულებრივად რეგულირდება ავტოსადგურების მხრიდან, ნებისმიერ ავტოსადგურს სხვა ავტოსადგურთან მოლაპარაკების ასე ვთქვათ, საფუძველზე შეუძლიათ დანიშნოს კონკრეტული მარშრუტი და იმ მარშრუტზე შეუძლია აიყვანოს ნებისმიერი მძღოლი და ნებისმიერი სატრანსპორტო საშუალება. საქართველოში ტურისტული სეზონი პიკს აგვისტოს თვეში აღწევს, როცა ქვეყნის შიგნით ერთი ქალაქიდან მეორეში გადაადგილების მსურველთა რაოდენობაც რამდენჯერმე იმატებს, რასაც სამწუხაროდ საგზაო შეჯახებების ციფრის ზრდაც მოჰყვება. ქვეყანაში სახმელეთო ტრანსპორტი მგზავრების გადაყვანისა და ტვირთების გადაზიდვის ძირითადი საშუალება და მგზავრების 90%-მდე სახმელეთო ტრანსპორტით გადაადგილდება. ქვეყნის განვითარების მთავარ დოკუმენტში საქართველოს რეგიონული ტრანსპორტის ჰაბად გახდომის ამბიციური მიზანი ცდებს, თუმცა რეალური სურათი სახარბიელო არ არის, რადგან ყოველდღიური საინფორმაციო გამოშვება ხშირად
ხშირად დაახლოებით. ასეთი ტიპის განცხადებებით იწყება, რომ თბილისი რუსთავის ავტომაგისტრალზე საგზაო სატრანსპორტო შეჯახება მოხდა. აქვე ნახავთ განცხადებაც, რომ მომხდართან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოძიებას სისხლის სამართლის კოდექსის 276 მუხლის პირველი ნაწილით აწარმოებს, რაც ავტომობილის მოძრაობის უსაფრთხოებისა და ექსპლუატაციის წესების დარღვევას გულისხმობს, თუმცა ამას ჩვენ თითქოს უკვე მივეჩვიეთ კიდევაც. მაგრამ ეს ყველაფერი გასაგებია, სამწუხარო სტატისტიკაა, სამწუხარო ფაქტები, მაგრამ გამოსავალი სად არის? რა უნდა გაკეთდეს, რომ შეძლებით დაგვარად დარეგულირდეს ბაზარზე არსებული ეს ქაოტური მდგომარეობა და მგზავრებმა თავი უსაფრთხოდ იგრძნონ, უსაფრთხოდ იმგზავრონ და უბრალოდ მათ სიცოცხლეს საფრთხე არ შეექმნათ. ანა, უპირველეს ყოვლისა უმნიშვნელოვანესია მოხდეს ქვეყნის შიდა საქალაქთა შორისო სამგზავრო გადაყვანების ნებართვების სისტემის აღდგენა და მასზე პასუხისმგებელი სახელმწიფო ორგანოს იდენტიფიცირება. მნიშვნელოვანია ისეთი რეგულაციების დამტკიცება, რომლებიც მკაფიო სტანდარტებს ჩამოაყალიბებს უსაფრთხოების, გარემოს დაცვითის, სოციალური და ეკონომიკური კუთხით და აიძულებს მგზავრების გადამყვან სუბიექტს დაემორჩილონ მის მიერ დადგენილ მოთხოვნებს. დღეს ყველაზე მთავარი გამოწვევა მკაფიოდ განსაზღვრული უფლება-მოვალეობებია, რაც თავის მხრივ გაამარტივებს კანონის აღსრულებას და ადგენს ბაზარზე თამაშის სამართლიან წესებს, ხელს შეუწყობს ამ ბიზნესში ინვესტიციების მოზიდვას და რაც მთავარია, კომპანიების მძღოლების კვალიფიკაციის დონის ამაღლებას. სანქციების დაწესებასთან ერთად აუცილებელია ეგრეთ წოდებული წამახალისებელი მეთოდების არსებობაც, რომლებიც სტიმულს მისცემს კომპანიებს ან მძღოლებს უფრო კეთილსინდისიერად განახორციელონ საკუთარი საქმიანობა. მადლობა მარიამს. მარიამ ადამიანს მოგვაწოდა ინფორმაცია გადაადგილების უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო მგზავრების საშუალება პრინციპში ეს არის რკინიგზა. სწორედ ეს თემა იქნება ერთ-ერთი ცენტრალური მაიას დაბმერის დღევანდელ რუბრიკაში. პროტრაվել ჯორჯიას მმართველი პარტნიორი დღეს დაჩი ცაგურია. საქართველოს რკინიგზის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროს მასპინძლობს დილა მშვიდობის მაია. მივესალმები დაჩის. დილა მშვიდობის ანი, დიდი მადლობა მარიამს სიუჟეტისთვის. საერთაშორისო ვიზიტორები 70%-ზე მეტი დაახლოებით საქართველოში სწორედ სახმელეთო ტრანსპორტით შემოდის. სახმელეთო ტრანსპორტი მნიშვნელოვანი არის იქიდან გამომდინარე, რომ განვითარებს უფრო მეტად არა მარტო საერთაშორისო ტურიზმი, არამედ შიდა ტურიზმიც, თუმცა როგორც ნახეთ სიუჟეტში, გვაქვს გარკვეული პრობლემები უსაფრთხოების დაცვის კუთხით და რეალურად ხარისხის სტანდარტების არარსებობის კუთხით. ფიქრობ, რომ მანდ-მაინც რეგულაციები არ არის მხოლოდ ერთადერთი გამოსავალი, თუმცა ძლიერი საკანონმდებლო ბაზა და მისი შესრულება და აღსრულება არის ნამდვილად მნიშვნელოვანი. რკინიგზა ერთ-ერთი უსაფრთხო არის, მე პირადად ვიყენებ ძალიან ხშირად განსაკუთრებით აჭარის რეგიონში მგზავრობის დროს, იქიდან გამომდინარე, რომ მეშინია ხანდახან მარშრუტკით ან იგივე მანქანით მგზავრობა. როგორ ფიქრობთ, მომავალში რამდენად აქვს საქართველოს პოტენციალი, რომ სარკინიგზო, ასე ვთქვათ, ქსელი უფრო განვითარდეს და მომავალში ძირითადი საშუალება იყოს სახმელეთო ტრანსპორტის? ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად ძალიან აქტუალურ თემას შეეხეთ და ამისთვის კიდევ მადლობა მინდა გადაგიხადოთ. სამწუხაროდ რისკები ძალიან მაღალია საქალაქთა შორისო გადაადგილებისას, როგორც სიუჟეტიდანაც ჩანდა, ამ კუთხით ასე დაგითანხმებით ცხადია და ძნელია რომ ვინმე არ დაგვეთანხმოს ამაში, რომ რკინიგზა არის ყველაზე ასე ვთქვათ უსაფრთხო ტრანსპორტი, ასევე ჩვენ გვაქვს პრეტენზია იმაზე, რომ ჩვენ ვართ ყველაზე კომფორტული ტრანსპორტიც. ამ კუთხით ძალიან აქტიურად მუშაობთ სწორედ ამ განვითარებაზე. ჩვენ მივყვებით ჩვენ გეგმას ნაბიჯ, თუმცა ძალიან ესეთი აქტიურებიც ვართ. თქვენ ნახეთ, რომ ჩვენ ცოტა ხნის წინ საქართველოში შემოვიყვანეთ უახლესი ტიპის შვეიცარიული მატარებლები, რომლებიც თქვენ უკვე ასე ვთქვათ გიმგზავრიათ, ახლა ბათუმში ხშირად მგზავრობთ და ჩვენ ასე ვთქვათ ამ მიმართულებით ძალღონეს არ ვიშურებთ. სწორედ ტურიზმის განვითარებისთვის წამოვიწყეთ ახალი პროექტი. ეს არის კოპიტნარის აეროპორტის რკინიგზის პროექტი, მოგეხსენებათ ამის შესახებაც. როდის სრულდება ეს პროექტი, როდის შეგვეძლება უკვე? ჩვენ გვაქვს ერთი წელი, თუ გახსოვთ, აი პრეზენტაცია რო იყო პრემიერ-მინისტრმა ჩაგვირთო ტაიმერი და ერთი წელი გვაქვს დრო იქიდან და ჩვენ ამ ვადებში ვეტევით და ანუ შემდეგი ტურისტული სეზონისთვის, რა თქმა უნდა, შემდეგი ტურისტული სეზონისთვის ჩვენ გვექნება ქუთაისის აეროპორტიდან მატარებლით გავამგზავროთ. თუმცა ჩვენ თბილისის აეროპორტში გვაქვს მგონი რკინიგზო ის რატომ დღესდღეობით შეწყვეტილი არის? კი ბატონო, არ არის შეწყვეტილი, უბრალოდ კი ბატონო, მოქმედია, მაგრამ არის სამწუხარო ფაქტი
ფაქტი ის, რომ პროექტი, რომელიც ქუთაისში მაგალითად გიამბობთ როგორ გავაკეთეთ, რომ არსებობდა ასეთი იდეა, რომ განგვეხორციელებინა ეს პროექტი, თუმცა ჩვენ ავდექით გავაკეთეთ ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა ამ feasibility-ისთვის დავიქირავეთ შესაბამისი ექსპერტები Deutsche Bahn-დან და ასე შემდეგ და საკმაოდ ისეთი საფუძვლიანი კვლევა დაუდეთ საფუძვლად ასეთ პროექტს. თბილისის აეროპორტის შემთხვევაში სამწუხაროდ პროექტი განხორციელდა ასეთი კვლევის გარეშე და რაღაც ძალიან სპონტანურად იყო ეს გადაწყვეტილება მიღებული, ეს რამის პირდაპირ ეთერში მოხდა და ვნახეთ ყველამ და სამწუხაროდ ესე განხორციელებული პროექტები მერე განწირულია ხოლმე წარუმატებლობისთვის. პრობლემები რა, იმიტომ ჩვენ გვყავს ტურისტები ხშირ შემთხვევაში, რომლებიც ძირითადად მაინც უფრო ტაქსებს იყენებენ და ძალიან სუიციდი. აი სწორედ ეს კვლევა რო გაეკეთებინათ, იქ გამოჩნდებოდა რომ თბილისში პრაქტიკულად ძალიან ახლოს ჯდება, ჩვენ მერე შევისწავლეთ ეს ამ კუთხითაც და ძალიან ახლოს ჯდება თვითმფრინავი ძალიან კარგია, რომ ჩვენ ქალაქში ესეთი კომფორტული აეროპორტია და მგზავრებს, რომელიც იქ ჩამოფრინდებიან და გადავიდნენ, გაიარონ საკმაო მანძილი, მერე ისე უნდა მხოლოდ ეს ჩვენი მატარებელი მხოლოდ რკინიგზის სადგურში მიდის და მერე იქიდან ისევ ისეთივე ტაქსი უნდა ნახონ, როგორც იქ არის, ან ასე შემდეგ და ეს რო ყოფილიყო, დიახ. ეს ალბათ უფრო სწორი იქნებოდა, რომ მეტრო ყოფილიყო, ნახოთ ჩვენ ჯერჯერობით ვინარჩუნებთ ამ პროექტს ისევ და ვცდილობთ, რომ იქნებ რაღაც გამოსავალი ვიპოვოთ, თუმცა უფრო მეტად ჩვენ იმედი გვაქვს კოპიტნარის აეროპორტის დღეს, რომ ის გაცილებით უფრო უკეთესი იქნება, უფრო მეტად გაამართლებს და იქ ეკმება თუ არა სხვა ტურისტულ მიმართულებებზე აქცენტის გაკეთება და სარკინიგზო ინფრასტრუქტურის განვითარება. დიახ, ესე იგი ამას წინათ ჩვენ განვიხილავთ ძალიან აქტიურად მოგეხსენებათ ამ ანაკლიის პორტის აშენების იდეას, ამაზე დაწყებულიც აქვს უკვე საქართველოს რკინიგზას აქტიური სამუშაოები, მოგეხსენებათ რკინიგზა არის შესაყვანი და სარკინიგზო ხაზი ცხადი აუცილებლად დაჭირდება ამას. ჩვენ ამის პარალელურად ვსწავლობთ და განვიხილავთ შესაძლებლობას, რომ იქ ანაკლიის მიმართულებით ასევე რკინიგზის სადგურიც აშენდეს და იქაც იყოს სამგზავრო მიმართულება. ჩვენ ამას განვიხილავთ, ჯერ ამას გადაჭრით ვერ ვიტყვით, თუმცა ვსწავლობთ ამ საკითხს და იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. გარდა ამისა, ასევე ჩვენ ველოდებით თურქეთის მიმართულებით სარკინიგზო ხაზის დასრულებას და ამ პროექტის განხორციელების შემდეგ ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ თურქეთის მიმართულებითაც დავნიშნოთ სამგზავრო ზოგადად გამოცდილებიდან გამომდინარე, ანუ მეზობელ ქვეყნებში, სადაც გვაქვს სარკინიგზო მიმოსვლა, ვიცი რომ არ არის გამართული და კომფორტული მგზავრებისთვის და ხშირ შემთხვევაში მიმართავენ მაინც საჰაერო ტრანსპორტს. იგივე თურქეთის შემთხვევაში იგეგმება თუ არა მაგალითად ისეთი ინფრასტრუქტურა შექმნა, როგორც თუნდაც აჭარისში მგზავრების. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით მუშაობთ და ჩვენ სწორედ როდესაც ეს ულამაზესი მატარებლები შევიძინეთ, უმაღლესი ევროპული სტანდარტის შესაბამისი და სწორედ ასეთი მატარებლები კურსირებს ევროპის წამყვან ქვეყნებში, ლიდერ ქვეყნებში, გერმანიაში, შვეიცარიაში, ავსტრიაში, გერმანიაში, ნიდერლანდებში და ასე შემდეგ. შემოვიყვანეთ ეს შემთხვევით არ გაგვიკეთებია, ჩვენ ამით გადავწყვიტეთ, რომ სტანდარტი აგვეწია ჩვენ ქვეყანაში სარკინიგზო კულტურის და სარკინიგზო ინფრასტრუქტურის და ჩვენ ამ მაღალ სტანდარტებს შევინარჩუნებთ ჩვენ ამაში ძალიან ძვირი ღირს ესეც გავახმოვან ჩვენერი ქვეყნისთვის. კი ბატონო, რა არის ცით არც ისე ძვირი არ არის, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მე როდესაც ასეთი მატარებელი, ასეთი ტექნიკა ყავს, საბოლოო ჯამში გაცილებით უფრო იაფი გამოდის, იმიტომ რომ აი მაგალითად ეს მატარებელი ხა რომელიც ახლა კადრში ჩანს, ეს არის ჩინური წარმოების მატარებელი, რომელიც თითქოს იაფია, მაგრამ სინამდვილეში ძალიან ძვირია და ყოველდღიურად უფრო და უფრო ძვირი ჯდება მე ამის შენახვა. რამდენად შემოსავლიანია, რომ თუნდაც თავის შენახვა შეძლოს ეს სამგზავრო გადაყვანა მთლიანად ჩვენს ქვეყანაში არის დოტაციური.
ჩვენ ვავსებთ სატვირთო გადაზიდვებიდან შემოტანილი თანხით სამგზავრო მიმართულებას, თუმცა არის ძალიან დიდი პოტენციალი ამ კუთხით და ჩვენ ამ მიმართულებას ასე ვთქვათ მიმუშავებთ ამ მიმართულებაზე, რომ ეს ზარალიც ასე ვთქვათ მომავალში შეიძლება რომ სამგზავრო მიმართულება გახდეს კომერციულად მიმზიდველი და შემოსავლიანი. ეს რა თქმა უნდა შესაძლებელია, ოღონდ ჩვენ ამ შემთხვევაში უყურებთ ბილეთის ფასებს, ხო, პირველ რიგში ეს და ჩვენ ამ ეტაპზე ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ეს იყოს დაბალი ფასები, რომ გარდა ტურისტებისა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობაც გადაადგილდება ამ მატარებლით და გვინდა რომ მათ ხელმისაწვდომი იყოს. სხვათაშორის GoEuro რომ ჩაატარა ძალიან საინტერესო კვლევა ამ მიმართულებით ბილეთების სიაფის თვალსაზრისით და აღმოჩნდა რომ სამხრეთ აფრიკის შემდეგ ჩვენ მეორე ადგილზე ვართ მსოფლიოში, ანუ ევროპაში და პოსტსაბჭოთა სივრცეში ვართ პირველ ადგილზე, ყველაზე ხელმისაწვდომი, ყველაზე დაბალი საერთაშორისო ვიზიტორებით დატვირთულია ტურისტებით, ძალიან დატვირთულია, რა თქმა უნდა, გვაქვს და ეს არის ზრდადი სტატისტიკა, უკვე 23%-მდე არის ასული მთლიან წილში ტურისტების რაოდენობა, ეს არის ძალიან კარგი და ჩვენ ყოველდღიურად ეს სტატისტიკა უფრო და უფრო გვეზრდება პარალელურად იმისა, რომ ჩვენ ქვეყანაში ვიზიტორთა რაოდენობაც იზრდება და ეს ძალიან კარგია. სეზონურობაც ნაკლებად ასე ვთქვათ მგრძნობია იქიდან გამომდინარე, რომ ადრე ზაფხვის განმავლობაში ეს არის ანუ იზრდება ალბათ, რა თქმა უნდა, ეს არა იზრდება, სულ ესე იგი ზაფხული სეზონი მოიხსენებათ პიკურია ჩვენთვის და ასევე არის კიდევ ორი ესეთი პიკური პერიოდი გვაქვს, ეს არის საახალწლო და სააღდგომო მიმოსვლა, როცა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები ძალიან გააქტიურდებიან. ასევე არის აი ესეთი დღეები, როდესაც მაგალითად აი ხეს სწორედ ცოტა ხნის წინ აეროსმიტის კონცერტი იყო, ჩვენ აქ ძალიან აქტიურები ვიყავით, დაუნიშნეთ უამრავი, აღარ ვიცი უკვე რამდენი დამატებითი მატარებელი, დამატებითი რეისი, მთლიანად დაიტვირთა, ცხადია 100%-იანი დატვირთვა იყო და ჩვენ როდესაც კვლევებს ვაკეთებთ, მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენ შევძელით ის, რომ უამრავი მუშაობის შემდეგ, ბევრი ენერგიის ჩადების შემდეგ იქ ჰიგიენაზე, სისუფთავეზე, რა ვიცი, ამაზეც დაუღალავად შემიძლია ვისაუბრო, ამის შემდეგ უკვე მატარებელი გახდა ყველაზე პირველი ტრანსპორტი, ანუ ადამიანები თუ ცდილობენ სადმე წასვლას, პირველ რიგში მოდიან, ცდილობენ შეიძინონ მატარებლის ბილეთი, თუ ვერ შეუძლეს. ეხლა გამახსენდა ერთ-ერთი ის ტურისტულ სააგენტოებთან, ანუ შეუძლიათ თუ არა ტურისტულ სააგენტომ რაღაც 10 ადგილი დაბლოკოს თავისი. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ასეთი კონტრაქტები, ასეთი ხელშეკრულებები, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ ტურისტულ სააგენტოებს, ისინი აქტიურად გვემუშავებიან, აქტიურად ახორციელებენ ჩვენი ბილეთების გაყიდვას, ჩვენ საერთოდ პოლიტიკა გვაქვს ესეთი, რომ ვინც კი სადმე მოისურვებს ჩვენი ბილეთის გაყიდვას, შეგვიძლია მივცეთ ყოველგვარი პრობლემის გარეშე, ჩვენ ასევე ბილეთებს ვყიდით სხვადასხვა ინტერნეტ გვერდების მეშვეობით, ბილეთებიჯი, ტიკეტიჯი, მატარებელიჯი, ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩვენი რეილვეიჯი, ასევე ქუჩის გადახდის აპარატები, რომ არის ძალიან მომრავლებული, იქაც ექსპრესპეი, TBC Pay-ც ერთვება და ასე შემდეგ, რამდენიმე კომპანია არის. ანუ ბევრი სარეალიზაციო არხები ასეებს, რომ არ არის აუცილებელი, რომ სალაროში მობრძანდნენ და შეუძლიათ, რა ვიცი, ნებისმიერი ადგილიდან შეიძინონ ჩვენი ბილეთები. დიდი მადლობა პირველ რიგში სტუმრობისთვის და საინტერესო საუბრისთვის. მე კიდევ შემოგიერთები შემდეგ კვირას, თუმცა მინდა აღვნიშნო ის, რომ სახმელეთო სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა ძალიან მნიშვნელოვანია. ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევაა დღეს ტურიზმის ინდუსტრიის უფრო მეტად გასავითარებლად და იმედია, როგორც სარკინიგზო ინფრასტრუქტურა, ასევე იგივე სამანქანო სამარშრუტო ხაზებიც უფრო მეტად განვითარდება და თუნდაც ელემენტარულად უსაფრთხო გახდება. მადლობა მაიას და მოინძეს, მადლობა საინტერესო რუბრიკისათვის ტრადიციულად, შემდეგ სამშაბათით საინტერესო თემებს ველოდებით. ჩვენ კი როგორც გადაცემის დასაწყისში დაგიანოსეთ, პრინციპში 23 მაისი მთლიანად ამას ეძღვნება, 23 მაისი ქართული რადიოს დღეს და სწორედ ამ თემატიკასთან დაკავშირებით ჩვენ პარტნიორებს კიდევ ერთხელ მივულოცავთ დღევანდელ დღეს და უკვე ნინი ლონგურაშვილთან ერთად შეგვეძლება რომ მათ პირადადაც მივულოცოთ. ნინი, დილა მშვიდობის, შენ ახლა რამ სამხარაძესთან ხარ სტუდიაში გამაგრებული. რა ხდება მანდ?
დილამშვიდობისა ყველას მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ მაყურებელსა. დიახ, მე რამაზ სამხარაძის სტუდიაში ვარ მიმაგრებული დილიდან. პირველ რიგში თბილისში საქართველოში არსებულ უბრალოდ ყველა რადიო მაუწყებლობის თანამშრომლებს და ჩვენ კოლეგებს ულოცავ ქართული რადიოს დაბადების დღეს და სანამ მე ჩვენ სტუმრებთან გადავალ, რომლებიც დილიდან საკმაოდ აქტიურები არიან და ეს რამაზ სამხარაძის არ შეეშლება. მანამდე ჩვენ მაყურებელს მინდა ერთი ყველაზე ძველი და უძველესი ჩანაწერი მოვასმენინო, რომელიც ეს არის აკაკი წერეთლის ხმა, ლექსი განთიადი და ეს არის რადიოს ოქროს ფონდის უძველესი ჩანაწერი და რომელიც თარიღდება 1914 წლით და ამ უნიკალური ჩანაწერის აღმოჩენა და გადარჩენა ქართული რადიოს მაშინდელი ხელმძღვანელის აკაკი ძიძიგურის დამსახურება არის. აი სწორედ აქედან იწყება ქართული რადიოს დაბადების დღე და დღეს ქართული რადიო 92 წლის გახდა. ახლა კი მე შემიძლია უკვე ჩვენ სტუმრებთან გადავიდე რამაზ სამხარაძე და ეშლი მალიანი, რომლებიც დილიდან ჩვენთან ერთად იმყოფებიან და მე პირველი კითხვით გადავალ რამაზთან. რამაზ, მოგვიყავი აი ამ განვლილი წლების შესახებ, აი ამ უძველესი ქართული რადიოს შესახებ. ჯერ გიორგი ისაკაძემ დამანახოს ჭიქა. აი ჩვენ აქედან დავინახე. მე შემილია დაგვენახე ჭიქა. ანა გიორგი შოთაცეთეშია? მოგესალმებით, ძალიან მიყვარს. ეთერში კი ვარ, მაგრამ მე მინდა ახტოვანება გამოვხატო, რომ ამ დროს მაინც ღვიძავს რამაზ სამხარაძეს. აიო. მე მინდა ახტოვანება გამოვხატო, რომ ამ დროს მაინც ღვიძავს რამაზ სამხარაძეს. სულ გძინავთ რამა? არა, ეს არის მითი შექმნილი, რომელიც გიორგი ისაკაძემ და ანა ლაპიაშვილმა შექმნეს და ჩვენ ვოლებზე Facebook-ში არის ხოლმე მთელი. ამის ჩვენ მაყურებელს წყვილში აცხოვრებენ. ჩვენ მაყურებელს აცხოვრებენ წყვილში, მაგრამ ვინც უსმენს რადიო თბილისს, ეს არ არის გამდივად და გაგიმარჯვოთ. ყავისჭიქით დამნიშნულობა. კარგი, გადავიდეთ რადიოზე, მოგვიყევი აბა აი ამ ძველი და უძველესი რადიოს. მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელებს და მაყურებლებს. პირველი ქართული რადიო 1925 წელს გავიდა ეთერში და სწორედ 23 მაისი ითვლება ქართული რადიოს დაბადების დღედ. და მე ულოცავ პირველ რიგში ყველა იმ ადამიანს, ვინც რადიოში მუშაობს, მათ შორის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეხანდელ რადიოს თანამშრომლებს, იმიტომ რომ ისინი არიან სამართალმემკვიდრე პირველი ქართული რადიოსადგურის და ყველა ჩემ კოლეგას, ვინც რადიოში ერთგულად მუშაობს მთელი ამ ხნის განმავლობაში, წლების განმავლობაში. რამაც ხომ არიცი პირველი სიხშირე საიდან არის, რა შენობიდან გავიდა? ეს მთაწმინდის ანძიდან, მაშინ ძველი ანძა იყო განთავსებული, სადაც ტელემაუწყებლობა და რადიო მაუწყებლობა ერთდროულად პრინციპში პროადრე ჯერ რადიო იყო და შემდეგ უკვე ტელევიზიაც შემოუვერდა. ან ძველი რადიო შენობა ითვლება სწორედ ესად. მადლობა. ეხლა მე კითხვით გადავალ ეშლი მალიანთან, რადიო თბილისის PR მენეჯერთან, რომელიც გვეტყვის თუ რას გეგმავს რადიო თბილისი აი ამ დღესთან დაკავშირებით. პირველ რიგში რა თქმა უნდა TV1-ის მაყურებელს მივესალმები, ჩვენს მსმენელებს რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის. ჩვენთვის მაისის თვე ზოგადად ძალიან აქტიური იყო და დაემთხვა ისიც რომ 23 მაისი არის ქართული რადიოს დღე. ჩვენ დავიწყეთ ახალი სეზონი, აქამდე რადიო თბილისი ზოგადად ისეთ ბიზნეს ანალიტიკურ სტილს იჭერდა და მაისის თვიდან დავიწყეთ გასართობი გადაცემები, რომლებიც მთლიანად ორიენტირებულია მსმენელის წახალისებაზე. კვირაში ორჯერ გვაქვს ორი ახალი პროექტი და ინოვაცია შემოვიტანეთ ფაქტიურად, რომ რადიო ტრანსლირებასთან ერთად გვაქვს Facebook Live-ები და ძალიან საინტერესო პრიზების მოგება შეუძლიათ მარტივად ყოველგვარი SMS გამოგზავნის გარეშე უფასოდ კომენტარს გვიწერენ, სწორი პასუხი იქნება ეს თუ სიმღერის გამოცნობა თუ რაიმე რებუსი, რასაც უცებ იმპროვიზაციით მოვიფიქრებ და ვცდილობთ რომ მაყურებელი და მსმენელი დავასაჩუქროთ, დავიმეგობროთ და ვიყოთ მათთვის ესეთი ღია სივრცე, რომელიც ზრუნავს მათზე. მადლობა, მე მაყურებელს აქვე. ეს საუცილებლად დავამატებ, რომ რადიო ცოცხალია, რადიო არ კვდება და თქვენ იცით რომ გაზეთები უკვე გადავიდნენ, ასე ვთქვათ, ინტერნეტში. ტელევიზიაც კი გადაერთო ინტერნეტში, მაგრამ რადიო არის მუდმივად და მე მიხარია, რომ ანუ მიუხედავად აწლეულებისა რადიომ შეინარჩუნა თავის მსმენელი და დღეს მაინც პოპულარულია. რადიო არის მანქანაში და Facebook-ს ვერ ნახავ, ხო უცებ მანქანაში რა ხდება, მაგრამ რადიოს მოусმენ, ასე რომ ყველა რეკლამის დამკვეთს ახლა მოუწოდებ, რომ რადიო გაითვალისწინეთ აუცილებლად.
როგორი საშუალება მოგეცით, ხედავთ საქმიანი დილის ეთერით, რომ რეკლამაც მიიღო. ტელევიზიას რატო ისაკაძე გადაედო. ვანან თქვენი ჟურნალისტები ბატონო გიორგი. გიორგი, შეგიძლია გამიმეორო მე კარგად. ტელევიზიას რატო იყენებს თუ ტელევიზია ესეთი ის არის მაჩანჩალა ტექნოლოგიად მოიხსენებს, რატო იყენებს თავის პოტენციურ დამკვეთებთან საურთიერთობებს? ტელევიზია თუ ასეთი მაჩანჩალა არისო, გიორგი ისაკაძე გადმოგცემს. მაშინ რატო იყენებს სატელევიზიო სივრცეს იმისთვის, რომ რეკლამა კითხვა შეუგუნებ, რატო იყენებ ეხა რადიო სივრცეს ეთერში? გათიშეთ რადიო. არა, ეს იმიტომ რომ მე გაგცემ პასუხს, რადიოს დაბადების დღე არის, ქართული რადიოს დაბადების დღე. ხო არიან ყოველდღე რამ. აქ დიდი დავა მიდის ჩვენ. ფეისბუქზე გავაგრძელოთ თუ შეიძლება. მე დაბადების დღეზე ვერ შევთანხმდები. ფეისბუქზე გავაგრძელოთ 21 საუკუნისთან. აი საქმიანი ადამიანები. ვერაფრით ვერ შევთანხმდებით. ადამიანები ბიზნეს მედია საქართველოს უსმენენ რადიო თბილისზე და რადიო ჰერეთზე, იმიტომ რომ ისინი არიან ძაში ამ დროს. ნუ მოჭრა. შევთანხმდეთ რომ ხო გადაჭრა დამთავრდა. საქმიანი ადამიანები არიან საქმიანი დილის სტუდიაში. დილაობით და მათ შორის გვისმენთ რადიო ჰერეთის და თბილისის საშუალებით. ან პირდაპირ ეთერში თქვენ. რა თქმა უნდა. ნინი დააბრუნეთ დროზე ლონგურაშვილი და დანარჩენს მივხედავთ. წავედით ახლა ჩვენ კიდე სტუმრიანობა გვაქვს. მადლობა რომ ასე აქტიურად იყავით ჩვენთან ერთად. მე კი მაყურებელს შევახსენებ რომ რადიო ასოციაციის გადაწყვეტილებით 23 მაისს აღინიშნება ქართული რადიოს დაბადების დღე და საქართველოში არსებული ყველა რადიო ერთი იდეის გარშემო ერთიანდება და ისინი ამბობენ რომ ეს არის რადიო არის მუდმივი თანამგზავრი ჩვენი. ხო, ისევე როგორც ჩვენი ბიზნესის მუდმივი თანამგზავრი რამასამხარაძეა და მისი რადიო ჰოლდინგი. ნუ დავაკაკუნო ამ დროს ეთყობა სამი. კიდე კაი ხე არ არის სადმე გარშემო. მადლობა ნინის ჩართვისთვის, კიდევ ერთხელ ულოცავ ჩვენს პარტნიორებს, რადიო ჰერეთის, რადიო თბილისის, ვებ რადიო რედაქციის დამფუძნებელს, რამასამხარაძეს დღევანდელ დღეს, ქართული რადიოს დღეს, წარმატებებს უსურვებ მას. საკმაოდ ძაფრ კონკურენციაში ამ წარმატებების მისაღწევად მისი დაუდგომელი ხასიათი ხაზგასმა იმისი რომ ის ამ წარმატებას აუცილებლად მიაღწევს. ჩვენ კიდევ ერთი ისტორია დაგვრჩა წარმატების რომელიც აუცილებლად უნდა მოვყვეთ და ეს წარმატება პირდაპირ უკავშირდება ჩემი აზრით ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ საინტერესო და წარმატებულ პროექტს აწარმოებს საქართველოში. ოთარანთია სულ მალე შემოგვიერთება ამ სტუდიაში და კიდევ ერთ ბენეფიციარს გაგაცნობთ ამ დილით 23 მაისს. დროებით მალე დაგიბრუნდებით.
ახალი ბიზნესის წარმოწყებისთვის არსებულის გაფართოებისთვის ან და არსებულის გაფართოებისთვის ეკონომიკის სამინისტრო უკვე დიდი ხანია პროგრამა აწარმოეს საქართველოში ფარგლებში ასევე მიკრო და მცირე მეწარმეების მხარდაჭერის პროგრამასაც ახორციელებს ჩვენმა ერთგულმა მაყურებელმა ათეულობით ესეთი ბენეფიციარი გაიცნო ზუსტად ერთი კვირაა კიდევ ერთი ახალი ეტაპიც დაიწყო ახალ შესაძლებლობებზე სასაუბროდ ოთარანთია სულ რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება იქამდე დავით ჯალაღონიას მორიგი სიუჟეტი ვნახოთ ამჯერად ქვევრის ლუდის მწარმოებელზე ასპინძიდან ზაზა ზედგენიძეს გეგმებს გადავავლოთ თვალი ეს ქვევრი ჯერ ცარიელია, მაგრამ ლუდის ფერმენტაციისთვის მზად არის და ცოტა ხანში მომხმარებელი ქვევრის ლუდს ასპინძიდან გაიცნობს. ეს უკვე სავსე ქვევრია, ცარიელ და დატვირთულ ქვევრებს შორის. თიხის ჭურჭელს ასპინძაში რამდენიმე თვის წინ გახსნილი ლუდის მცირე საწარმოს მფლობელი ნელ-ნელა ავსებს. ჩვენ ახლა პირველ რიგში ვიღებთ ალაოს, რომელიც არის ჩამოტანილი გერმანიიდან. არის ერთ-ერთი საუკეთესო ალაო, რაც გერმანიაში მზადდება. აქ არის უკვე 4 სახის ალაო შეზავებული, კუპაჟია გაკეთებული და ვიწყებთ ლუდის კეთებას. ლუდი ერთ ქვაბში იხარშება, რომელიც ზაზა ზედგენიძემ ლუდის ჩამოსასხმელ მაცივართან და ალაო საფქვაბთან ერთად სახელმწიფო პროგრამის აწარმოე საქართველოში დაფინანსებით შეიძინა. მეწარმეობის სააგენტომ 10,000 ლარი დააფინანსა. მისი კონტრიბუცია კი უკვე 10,000 ლარს აჭარბებს. აწარმოეს ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ შევიძინეთ ეს ლუდსახარში ქვაბი, ეს 50 ლიტრიანი, თავისი კომპლექტაციით, თავისი გამოცივებლით, რომელიც არის გათვლილი 50 ליტრა, დაახლოებით 4 საათის განმავლობაში შეუძლია 4 ლიტრა, ისა 50 ליტრა ლუდის მოხარშული ლუდის წარმოება. შემდეგ ეს ალაო გადაგვაქვს ქვევში, სადაც ხდება მისი ფერმენტაცია დაახლოებით ასეთი ფორმით, ასეთი სახით. ალაოს გერმანიაში ყიდულობს, თანამშრომლის დახმარებით ქვავს და ხარშავს. ერთი დღის განმავლობაში ამ საწარმოს 200 ლიტრი ლუდის დამზადება შეუძლია. მას შემდეგ რაც დასრულდება ფერმენტაცია ქვევში, მე ლუდი გადაგვაქვს უკვე ავსში, სადაც დაახლოებით 3 კვირის განმავლობაში ვაჩერებთ 5 გრადუს ტემპერატურაზე. სადაც ხდება ლუდის მომწიფება, მე შემდეგ გადმოგვაქვს ეს ბოთლებში, ვამატებთ თვითონ ამ ალაოსგან მიღებულ ტკბილს შესაბამისი დოზით და დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში ხდება ამ ბოთლებში ბუნებრივად დაგაზვა. ახალი ბრენდი ქვევრის ლუდი ჯერჯერობით მომხმარებლამდე არ მისულა. ამ ეტაპზე პრიორიტეტი მარაგების მობილიზებაა. ადგილობრივი ბაზარი კი ასპინძაში ჩამოსხმულ ლუდს სავარაუდოდ მაისიდან გაიცნობს. ჩვენს სამიზნე ბაზარი არის ადგილობრივი ბაზარი და ვინაიდან ეს რაიონი ზაფხულის განმავლობაში არის ძალიან დიდი რაოდენობა ტურისტები ჩამოდიან ზაფხულში. ვფიქრობთ, რომ ვარძიაში გვექნება რამოდენიმე ადგილი, სადაც მოხდება ამ ლუდის პრეზენტაცია. გეგმოთ ასევე თბილისში რამოდენიმე ადგილზე გქონდეს ეს სარეალიზაციო ცენტრი. ქვევრის ლუდის მიზანი ჯერ მხოლოდ ბაზარზე ძალების მოსინჯვაა. გაზაფხულამდე კი თბილისს და ამ ლუდს მცირე მეწარმის ეზოში მხოლოდ ზამთარი და ალაგ-ალაგ თოვლი აერთიანებს. მადლობა დავით ჯალაღონიას. ის სეზონში რო ჩამჯდარიყო სიუჟეტი ალბათ უკეთესი იქნებოდა. ოთარანთია დაპირებული ჩვენთან ერთად არის საწარმოო საქართველოს მეწარმეობის განვითარების დეპარტამენტის ხელმძღვანელი, მისი თანამდებობაც სხვანაირად ჟღერს უკვე, არ ვიმეორებ მის პოზიციას. ადრე მეწარმეობის განვითარების სააგენტო, რომელიც დღეს უკვე აწარმოებს საქართველოს სახელით ოპერირებს. ბატონო დილა მშვიდობის. ამ პორტფელში ზაზა ზედგენიძეს მსგავსი кейსებიც ბევრია. 3204 საიდანაც ჩვენ გავაკეთეთ თუ არ ვცდები 47-ზე მეტი, ანუ სატელევიზიო ვერსია. თავიდან დღეს რითი არის უკვე მთლიანად ეს პორტფელი წარმოდგენილი და თქვენთვის გამორჩეული кейსები?
პირველ რიგში მოგესალმებით, რაც მინდა ხაზი გაუსვა არის ის, რომ ზოგადად ფილოსოფიას თუ შევხედავთ ამ პროექტისას, აწარმოი საქართველოში როგორც მოგეხსენებათ 2014 წლიდან აქტიურად ხორციელდება და რამდენიმე მიმართულებით მუშაობთ ჩვენ ძირითადად. ჩვენი ძირითადი ამოცანა იყო როგორც ასეთი, რომ ყველა მასშტაბის მეწარმე სუბიექტისთვის მიგვეცა თანაბარი მეტნაკლებად ცდომა წარმოების ფაქტორებზე. ამით იყო განპირობებული ის, რომ ჩვენ გვაქვს სესხისწლიური საპროცენტო განაკვეთის თანადაფინანსების პროექტი, რომელიც გათვლილია შედარებით მაღალი დიდი მასშტაბების მეწარმეებზე, რომლებსაც აქვთ იმის შესაძლებლობა, რომ კომერციული ბანკიდან მიიღონ სესხი და ასევე ჩვენ გვაქვს მეორე პროექტი, რომელიც გათვლილია უშუალოდ საქართველოს რეგიონებზე, უშუალოდ მიკრო და მცირე ტიპის მეწარმეებზე და ამ შემთხვევაში გულისხმობს საგრანტო მხარდაჭერას პლუს თანამედროვე ბიზნეს პრაქტიკების შესახებ ცოდნის მიწოდებას. რაც შეეხება 2015 წლიდან დღემდე განვლილ გზას, საუბარი არის 3204 ბიზნესზე, რომელიც ბიზნეს იდეაზე, რომელიც ჩვენი პროექტის ფარგლებში დაფინანსდა. ეს არის ზუსტად რომ გითხრათ, ისევ ციფრებში 4910 ბენეფიციარი. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი პროექტის ფარგლებში ამ პროგრამაში მონაწილეობა შეუძლია როგორც ინდივიდს, ასევე ინდივიდთა ჯგუფს. შესაბამისად, ჯამში ეს 3204 ბიზნეს იდეა ქმნის 4910 ინდივიდს, რომელიც სამეწარმეო საქმიანობაში ჩაერთო საქართველოს რეგიონების მასშტაბით და რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, ამ შემთხვევაში ის კანონზომიერება გლობალური, რომელიც არსებობს, რომ მიკრო და მცირე ბიზნესები განსაკუთრებულ წყვილს თამაშობენ დასაქმებულობის და სამუშაო ადგილების შექმნაში, ამ პროგრამამაც ქართულ რეალობაში რეალურად აქცია ესე რომ ვთქვა და მხოლოდ ამ პროგრამამ შექმნა 5000-ზე მეტი ახალი სამუშაო ადგილი საქართველოს რეგიონებში, რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ინდიკატორი არის ამ თვალსაზრისით. საერთო ჯამში რომ შევაფასოთ ზუსტად ამ პოზიტიურმა ციფრებმა და სტატისტიკამ განაპირობა ის, რომ საქართველოს მთავრობის მხრიდან მიიღებულ იქნა გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც 2017 წელსაც გრძელდება ეს პროექტი, ზუსტად 15 მაისს გამოცხადდა განაცხადების მიღება და 31 მაისის ჩათვლით გაგრძელდება და ამ პერიოდის განმავლობაში ბიზნესის წამოწყების ან არსებობის გაფართოების სურვილის მქონე ნებისმიერ ადამიანს შეუძლია რომ შებრძანდეთ ჩვენს ვებგვერდზე ქართული წერტილში და გადადგას პირველი ნაბიჯი, რომელიც გულისხმობს ძალიან მარტივი სააპლიკაციო ფორმის რეგისტრაციას და მარტივი სააპლიკაციო ფორმის შევსებას. ოთარ, ეს ცოტა რომ განუმარტოთ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ინტერესი დიდი იქნება. 31 მაისამდეა. მაისის ჩათვლით. მაისის ჩათვლით არის. მერე მათ უკვე განცხადების წარმოდგენის საშუალება აღარ იქნებათ ამ ეტაპზე, მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენ განაცხადების მიღებას პერიოდულად ვაცხადებთ. ეს არის რიგით მეოთხე განაცხადების მიღება. როცა მოგროვდება უკვე მთლიანად თავიდან. განსაზღვრულია ბიუჯეტი, არ შეეხება დედაქალაქს, ამ შემთხვევაში თბილისს, საქართველოს მასშტაბით არის და გაერთიანების შემთხვევაში უფრო მეტი შანსია, მეტი დაფინანსების მიღების შესაძლებლობა. როგორ ნაწილდება ეს? მასშტაბზე თანხები არის შემდეგნაირად გადანაწილებული, ანუ მას ვიმეორებ, რომ ეს არის საგრანტო თანხა. ამ შემთხვევაში ერთი მეწარმე თუ ახორციელებს პროექტს და შემოიტანს ბიზნეს იდეას, მაქსიმალური თანხა არის 5000 ლარი, ორი მეწარმის ერთი პროექტის ირგვლივ გაერთიანების შემთხვევაში 10 და სამი მეწარმის ერთი პროექტის ირგვლივ გაერთიანების შემთხვევაში 15000 ლარი და გასათვალისწინებელია, რომ იმისთვის, რომ მაქსიმალური ჩართულობა მეწარმე სუბიექტების და ბენეფიციარების მხრიდან ყოფილიყო ამ პროექტში, ამ პროექტს თან ახლავს ასევე 20%-იანი მინიმუმ თანამონაწილეობა, რომელიც ეს თანხა არის, ის თანხა, რომელსაც თვითონ ბენეფიციარები ახდენენ მის ინვესტირებას საკუთარივე ბიზნესში. ამ დროისთვის მიუხედავად იმისა, რომ ერთი კვირაა დარჩენილი, ვადის გასვლამდე ინტერესი მაღალი არის და დინამიკა ზოგადად ამ პროექტს ძალიან პოზიტიური ახლავს. პირველ ეტაპზე 2015-ში ჩვენთან თუ შემოვიდა დაახლოებით 7800 განაცხადი, მეორე ეტაპზე უკვე 14000 განაცხადზე იყო საუბარი, ფაქტობრივად გაორმაგდა. და შესაბამისად ტენდენცია იგივე შენარჩუნდა, ზოგადად განსაკუთრებით დიდი რაოდენობის განაცხადები წარსული გამოცდილებიდან ბოლო დღეებისკენ მოდის, თუმცა შემოდის ზოგადად, მაგრამ დღის მდგომარეობით ამ დილის მონაცემებით 3600 განაცხადი უკვე შემოსული არის და აქ საუბარი არის 5 დღეზე. 5 დღეზე, ხო, 6. ხო, 5 დღე. კი, ბატონო.
დღეზე ორშაბათს და ჯამი რამდენი არის ბიუჯეტის გათვალისწინებული, რომ ამ ნაწილზე დაიხარჯოს? ამ შემთხვევაში საუბარი არის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 15 მილიონ ლარზე, რომელიც ამ პროექტის ფარგლებში დაიხარჯება, მხოლოდ ამ ეტაპის ფარგლებში და ეს საერთო ჯამში 3000-მდე ახალ ბენეფიციარს შემატებს იმ წარმატებულ ბატონზადას მსგავს ბენეფიციარებს, რომლებიც საქართველოს რეგიონებში მიკრო და მცირე ბიზნესებს. იმედია ერთად მოახერხებთ მისი ლუდის დაგემოვნა. აუცილებლად უნდა მოახერხოთ. ერთ კითხვას დავსვამ. 20%-იანი თანამონაწილეობა გასაგებია, რომ არის ერთგვარი გადაზღვევა იმის, რომ ეს არ არის თქვა ჰაერზე მოტანილი პროექტები და ასე შემდეგ და ეს წინაპირობაც არის, მაგრამ თუ გაქვთ იმ წინა სტატისტიკიდან გამომდინარე, ბენეფიციარებიდან გამომდინარე დღეს მონაცემები, რამდენი საწარმო არის გრძელვადიანი? მოდი ესე გეტყვით, დღეის მდგომარეობით საკმაოდ ისეთი დრო დიდი არ გასულა, ანუ გონივრული ვადაჭირდება იმისთვის, რომ მსგავსი სტატისტიკა გააკეთოთ დღის მდგომარეობით და 99.9% წარმატებული არის success rate, ესე რომ ვთქვა. თუმცა, ზოგადად ამას ხელს უწყობს არა მხოლოდ ის, რომ 20%-იანი თანამონაწილეობა არის, არამედ ზოგადად პროექტი არის სტრუქტურირებული იმგვარად, რომ მაქსიმალურად ყველა ეტაპზე ხდება მეწარმის ჩართულობა. ანუ თუ პირველი ეტაპი არის ბიზნეს გეგმების კონკურსი, ბიზნეს იდეების კონკურსი, მოდი ესე ვთქვა, შემდეგ მოდის ტრეინინგი, რომელიც სავალდებულო ხასიათის მატარებელია და სადაც უშუალოდ მონაწილეები სწავლობენ, როგორ უნდა აქციონ ეს მარტივად დაწერილი ბიზნეს იდეა, ბიზნეს გეგმა. არა, რა თქმა უნდა, ანუ ეს არის ძალიან აქტიური ტექნიკური მხარდაჭერა და თანამედროვე ბიზნეს პრაქტიკების ცოდნის შესახებ ცოდნის მიწოდება. რეალურად ჩვენი იდეაც დიდწილად იყო არა ის, რომ რაღაც ერთჯერადად მოხდარიყო პროექტების დაფინანსება, ზუსტად ამიტომაც დატრენინგებულების რაოდენობა 8880 ორჯერ არ ემატება თითქმის დაფინანსებულების რაოდენობას. ჩვენი ამოცანა ამ შემთხვევაში იყო, რომ პროგრამაში მონაწილეებისთვის მიგვეცა შესაბამისი ცოდნა, უნარები და გამოცდილება, რომ ის, ვინც ამ პროექტის ფარგლებში მიიღებდა თანხას, დამოუკიდებლად შეექმნა თვითმყოფადი ბიზნეს საქმიანობა, ხოლო ვინც მოახერხებდა პირობითად ჩვენი პროექტის ფარგლებში თანხების მიღებას, მას ჰქონოდა შესაბამისი ცოდნა და უნარები იმისთვის, რომ ალტერნატიული წყაროებიდან მოეძიებინა თანხები. და შესაბამისად სტრუქტურირებული ისე არის ეს პროექტი, რომ ყველა ეტაპზე მოითხოვს ზოგადად მეწარმის მხრიდან ჩართულობას და აქტიურობას, მოდი ესე ვთქვათ. წარმატებები გადარმოვა საქართველოში ყველა ბენეფიციარს. ბატონო თორთან შეხვედრა ივნისის დასაწყისში გარდაუვალი იქნება, ან აწარმოება საქართველოს სხვა წარმომადგენლებთან. ყოველ შემთხვევაში ჩემთვის პატივი იყო, რომ დღეს 23 მაისს უმასპინძლეთ და გადაცემას დღევანდელს ერთად ვასრულებთ ოთარანთიასთან ერთად, რომელიც მეწარმეობის განვითარების სამმართველოს ხელმძღვანელია აწარმოება საქართველოში. ასეა? დეპარტამენტი. აი, სანამ ახალ პროგრამას გამოაცხადებ და დავაქვეით, მაგრამ კარგის ნიშანია. წარმატებები ყველას, ეს იყო 23 მაისის საქმიანი დილა, დაელოდეთ გვანცალაღიძეს და ქალების ნარატივს. ბექაბაციკაძე შეეწირა ჩვენს ქრონომეტრაჟს დღევანდელს, ასე რომ 3 საათზე არ გამოგჩეთ საქმის კურსში ბექაბაციკაძე ჩააყენებთ ბიზნესის და ეკონომიკის მთავარი მოვლენების დროებით.